Παλιρότατε, καλώς ήρθατε. Κετήλ λίγος τρένιμος. Πού καταντήσαμε να συναντιόμαστε μέσα στο διαδίκτυο. Ράκο φაში ράτγες τσάβαρδι τώρα ίντερνετით მოგიწევს შეხვედრა. Σας παρακαλώ κάντε საჭიროა ის არისო. Ευλογητός ο Θεός ημών πάντοτε νυν και αεί και στους Თქვენ αιώνας. Αμήν. Βασιλεύ ουράνιε παράκλητε, მე το უფეოზე πνεύμα ცათა. της αληθείας, ο πανταχού παρών και τα πάντα πληρών, ο θησαυρός των αγαθών και ζωής χορηγός, ελθέ και σκήνωσον εν ημί, και καθάρισον ημάς από πάσης κυλίδος, και σώσον αγαθέ τας ψυχάς ημών. Αμήν. Ευλογείτε πατέρες, σας ευχαριστούμε πάρα πολύ που είσαστε μαζί μας σε αυτή τη σύναξη. Μαντλόβαρο დღეს ჩვენთან ავთო. Δόξα τω Θεώ, Κύριε, για την ευχή σας και την ευχή του πανηρωτά του. Είμαστε έτοιμοι να σας ακούσουμε, να σας απολαύσουμε. Έχετε το λόγο εσείς, Γέροντα Εφραίμ, να συντονίσετε νομίζω. Μάμα Εφραίμ, Εγώ νομίζω ότι ο Γέροντα ξέρει το θέμα του, το είπε ήδη προπολού. მე უკვე მიცის το თემა დიდი ხანია უკვე გავთხილებული მყავს მადლის გამოცდილებისეული განცდა. Γέροντα και εσύ θυμάσαι πάρα πολύ και გახსოვს εμείς εδώ ότι οι γεροντάδες μας κοντά ჩვენი στον მოძღვრები παππού μας, τον Όσιον Ιωσήφ τον Ησυχαστή, ბერი იოსების სიხასთან რო წმინდა იოსებთან რო ცხოვრობდნენ και სულ όπως ლაპარაკობდნენ ενθυμίσαι მადლზე, και εσύ πιο πολύ მადლის από μένα, გამოცდილებისეულ οι განცდაზე. γεροντάδες μας στην αγρυπνία που έκαναν გამისთევა რომ μετά მთავრდებოდა τα ხოლმე νέα που είχαν μεταξύ τους, მაგათი ακούω δύο λέξεις, წყალებში ახალი ამბები τι იყო είχες, τι εμπειρίες είχες, რა τι ένιωσες, მადლის მიერ τι რა განცდა απέλαυσες, ქონდა τι εβίωσες. Γι' αυτό και რა σκεφτήκαμε με იგემე τον κύριο Νίκο τον Κουράρον να έχουμε αυτή με την ευλογία ეგ σας იყო αυτό το მაგათი θέμα ცხოვრების και შინაარსი θέλω და να σας παρακαλέσω ახალი να μας ამბებიც. πείτε μερικά εισαγωγικά. ამიტომ შევთანხმდით ნიკოსთან ერთად რომ Γέροντα, ამ ευχαριστώ თემაზე πάρα გვესაუბრა და πολύ გთხოვთ για την ამაზე ευκαιρία που გვითხრა. μας δίνετε και πράγματι όπως πολύ καλά είπατε, დიდი από την მადლობა ამ πρώτη στιγμή που πήγαμε შესაძლებლობას στον რომ γέροντά აძლევთო. μας και στη συνοδεία αυτήν όλοι των Αγίων Γερόντων μας και σε όλο მართლაც το ჩვენი Άγιον Νόμο მოძღვარი και σε όλο τον χώρο της Ορθόδοξης და ალბათ Πνευματικότητας. მთელ მართლმადიდებელ Είναι γεγονός ეკლესიაში ότι η ეგარი Θεία Χάρις რომ αποτελεί το κεφάλαιο მადლი, της საღვთო προσδοκίας მადლი μας και της არის επιδιώξης. ჩვენი Διότι σε მოლოდინისა და εμάς, στην ყველა Εκκλησία την ჩვენი ყველა Ορθόδοξο, მოლოდინის σκοπός δεν είναι απλώς να უკანასკნელი γίνουμε καλοί მიზანია. άνθρωποι ή ეკლესიაში να იმიტომ კი τηρήσουμε არ κάποιους დავდივართ რომ νόμους უბრალოდ კარგი ή να ადამიანები γίνουμε გავხდეთ ან εξωτερικά νομοταγείς και καλοί ან πολίτες. და კაი Αλλά მოქალაქეები σκοπός είναι να გავხდეთ და βιώσουμε τη კანონის Θεία Χάρη. მორჩილები. არამედ Αυτό μας არსი έλεγε ჩვენი πάντοτε ο ეკლესიაში γέροντάς μας. ყოფნისა არის Και საღვთო βέβαια και მადლის εγώ θυμάμαι ότι σαν გამოცდილებისეული νέος განცდა. Αρχάριος მეც διερωτώμουν τι είναι პატარა αυτή η Θεία Χάρις. ახალგაზრდა რო πράγμα είναι ვიყავი, αυτή η Θεία Χάρις სულ και ვეკითხებოდი ჩემ είναι თავს εκεί რა και არის πώς ეს საღვთო ερμηνεύεται. მადლი, როგორ Και განიმარტება საღვთო μέσα στη მადლი. συνέχεια της μοναστικής μας ζωής, κοντά στο γέροντά μας, და είδαμε ότι αυτή შემდგომში η Θεία მონაზვნურ Χάρις ცხოვრებაში είναι η ბერი άξιος იოსებთან ενέργεια του Θεού, არის η საღვთო οποία მადლი, είναι ο არის μόνος ღმერთის τρόπος με τον შეუქმნელი οποίο ენერგია, επικοινωνούμε με τη რომელიც არის μακαριά ერთადერთი ισότητα, διότι ο Θεός ერთადერთი κατ' საშუალება ουσίαν είναι ვეკონტაქტოთ αμέθεκτος, αλλά είναι μεθεκτός μέσα στην Θεία Χάρη του. ღმერთს. Να, ღმერთი არის, არ και შეიძლება αυτό კაცი το ღმერთს μεγάλο ეზიაროს σημείο, არსში, το οποίο είναι η რაც Εκκλησία η არის Ορθόδοξη არსი και ღმერთისა. διαφύλαξη, διότι არამედ ζει και ζούσε ქმნილებას πάντα στην εμπειρία της Θείας Χάριτος ქმნილებას και ეკონტაქტება, αυτό είναι το ურთიერთობა σημείο აქვს, το οποίο η Εκκλησία ურთიერთობა აქვს μας თავისი κατέχει αυτόν τον πολύτιμο შეუქმნელი θησαυρό ენერგიის σαν ένα მეშვეობით. πράγμα το οποίο είναι μοναδικό σε αυτή. ეს არის Διότι η დაუფასებელი Θεία რამ Χάρις და შეუდარებელი, ενεργεί რაც στην აქ Εκκλησία. ეკლესია აქვს. Δια საღვთო της მადლი Εκκλησίας ეკლესიაში και და αντί ეკლესიის Εκκλησίας. მიერ Η და άσκηση, ეკლესიაში და ο ეკლესიის მიერ αγιασμός, მოქმედებს. ο αγώνας του ასკეზაც ανθρώπου λαμβάνει ადამიანის υπόσταση όταν γίνεται განწმენდა διεκκλησία. Γιατί η Εκκλησία είναι ο χορηγός της Θείας Χάριτος. ყველაფერი Είναι აზრს იძენს ეკლესიაში. Είναι η Αγία Τριάδα, η ადამიანის οποία στέλνει τις ενέργειες σε εμάς και εμείς ადამიანს არ აქვს საშუალება, როგორც თქვით, პირდაპირ ეზიაროს ნეტარი სამების არსს, არამედ ვეზიარებით მის შეუქმნელ ენერგიას. და მნიშვნელოვანია ეს საკითხი, რომელიც თქვენ შეარჩიეთ. ეს არის საღვთო მადლი არის, რაც
ადამიანს სჭირდება დღეს. ადამიანი არ იკურნება მხოლოდ ადამიანური საშუალებებით, საჭიროა ადამიანურიც, მაგრამ აუცილებელია საღვთო მადლის ყოფნაც, რომ განკურნოს დაცემული ადამიანი. Και θυμίστε, πανηγυρότατε, θυμίστε ο παππούς μας ο Ιωσήφ που έλεγε ότι გახსოვთ, რომ ჩვენი ბაბუა იოსებ ისიხასტი ამბობდა, რომ ადამიანი მარტო მაშინ არისო ნამდვილი, როცა მადლი აქვსო. იმიტომ რომ თუ კაც საღვთო მადლი არ აქვს, არის ფაქტიურად მოსიარულე ნეშტი. ნამდვილად ადამიანი საღვთო მადლის გარეშე არის მკვდარი. გახსოვთ აპოკალიფსში გახსოვთ პირველ ანგელოზს ეპისკოპოსს რომ მიმართოს, მხოლოდ ბიოლოგიურად ხარ ცხოვრებ, არ ცოცხალიო თორე მკვდარი ხარ. და ეს იმიტომ უთხრა, რომ მას არ ჰქონდა ცხოველს მყოფელი ქრისტეს მადლი. და ამიტომაც ეუბნება ქრისტე მალე დროულად შეინანეო, რომ მოგცე გაგაცოცხლო. იმიტომ რომ საღვთო მადლის გარეშე მკვდარი ხარ. არის ტრაგიკული რამ არის ეგა, კაცი დარჩე საღვთო მადლის გარეშე. მართლაც ეგრეა. ამიტომაც ვამბობთ სულ მსახურებებზე, ღირს ყვენ ჩვენ უფალო უცოდველად დაცვადო დღეს ამას. ამიტომაც ვამბობთ სული წმინდის ლოცვაში მოვედა დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიძისაო. ეს არის ადამიანის ეგზისტენციალური ღაღადება, გულისმიერი ღრმა ღაღადება, რომ გვაცხოვნოს. ეკლესიის საქმე ეგ არის. ღმერთის მადლი გვაინტერესებს და ღმერთის მადლის გამო ვართ ეკლესიაში. არა იმისთვის, როგორც თქვით, რომ კაი ადამიანები გავხდით. თქვენ ჩემზე მეტი მადლიანი ადამიანები გაიცანითო ცხოვრებაში. აი ვისაც მადლის სავსება ქონდა, რითი გამოირჩეოდა? გონიო შენ უფრო მეც იცნობდიო და თან უფრო იქახარო ათონზე. ყველას გვაქვს ეს αυτό που κάνετε έτσι που μιλήσατε για μερικούς, εγώ μπορώ να σας ευχαριστήσω γιατί θυμήθηκα κι εγώ μερικά που σας άκουσα και όντως αυτά θα μείνουν και θα ωφελήσουν πολλούς ανθρώπους και რამდენიმე გადაცემა რო იყო სხვადასხვა ბერებზე რო ისაუბრეთო, მეცო ძალიან დიდი სარგებელი მივიღეო და დარჩებაო მეხსიერებაში და არქივში მარადიულობით. ის რაც გამოარჩევდა ამ ადამიანებს იყო, რომ ყველაფერს ზომავდნენ საღვთო მადლით. თუ საღვთო მადლი მათთან ერთად იყო, მასში ყველაფერს უმკლავდებოდნენ, მაგრამ თუ ხდებოდნენ, რომ რაღაც საქმე რაღაც გამო მადლი იკლებდა მაშინვე ასწორებდნენ ამ შეცდომას არ. ასეა. საზომი არის მადლის მოქმედება. პატარა შეცდომა მოვიდოდა თუ არა, იმ წუთში გრძნობდნენ მადლის მოკლებას. და ყველაზე საშინელი ის იყო კიდე. ადამიანს თეორიული ცოდნა, მარტო თეორიული ცოდნაც რო აქვს მადლისა, რომ მადლის მოქმედება ადამიანიდან დაწყებული დღევანდელი ეპოქის ბოლო წმინდანი დამთავრებული ერთ და იგივეა. ძალიან ხშირად უბრალო ადამიანებიც, რომლებიც არიან რჩეული ჭურები რო არიან, ერთნაირად ალაპარაკებს საღვთო მადლი ადამიანებს. ანუ მადლიანი კაცი, უბრალო მოქალაქეც რო იყო, ჩვეულებრივი ქრისტიანიც, უსმენ ზოგჯერ და გეგონება, რომ მამა ეფრემ კატუნაკელს უსმენ.
Και έκαμε τα πάντα για μας. Και αυτά τα πάντα, όσο μπορεί να εκφράσει ο όρος αυτός, ანუ როგორც ძველი წინასწარმეტყველები ლაპარაკობდნენ, αυτό είναι το ისევე ლაპარაკობს ადამი და მოყოლებული დღემდე საღვთო მადლი ერთნაირად მოქმედებს Το ადამიანებში. άλλο το οποίο και εμείς στο μοναχισμό το βρίσκουμε ας πούμε, πιο έντονα, ότι η παρηγοριά του μοναχού στην ουσία მადლის და მონაზვნობაში კიდე ის არის, რომ ჩვენ ნუგეში ჩვენთვის არის საღვთო მადლის მაგეში. ასე არისო, ამიტომაც უარყოფთ ყველა დანარჩენ სხვა ყველაფერს უარყოფთ, რომ ეს ერთი კონდეს, რომლის არის სახმარ, როგორც ანუ ერთადერთი რაც არის საჭირო და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გული არ ვატკინოთ, არ ვაწყედინოთ სულიწმინდა მას. ამას ასე ამბობს, რომ წმინდა პავლე მოციქულიც ამას ამბობს, Και αυτό που αναφέρατε στην αρχή γέροντο, ότι στην ουσία δογματικό το τρόπο οι πατέρες που μίλησαν περί χάριτος, მამებმა, როდესაც წმინდა მამები, როდესაც მადლზე ლაპარაკობდნენ, წმინდა გრიგორი პალამაც, ყველა მამა და პირველ რიგში გრიგორი პალამა ερχόμαστε στην εκκλησία με όλη τη ζωή της εκκλησίας, მთელი ეკლესიის ცხოვრება, ყველა ეკლესიის საიდუმლო იმას ემსახურება, რომ ადამიანმა მადლი მიიღოს. და განსაკუთრებით ეს მონაზვნებს ასეა, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებითო. Αυτό το χρονικό διάστημα όλη αυτή την αποκάλυψη του Θεού στον άνθρωπο. Δεν ξέρω, έτσι είδα προσωπικά ότι το σύμβολο της πίστεως, το οποίο Θεοπνεύστος εδόθη στους Αγίους Πατέρες, ფიქრობდი ღმერთის საქმეზე, რაც კაცთა ცხონება გააკეთო. Πιστεύω εις έναν Θεό. ფიქრობდი, რომ წამში არის ყველაფერი არისო, მთელი ადამიანის ცხოვრება არისო. წამს ერთი ღმერთიო. ეგ არისო ქრისტეს მოსვლამდე პერიოდიო. მერე იყო და ერთი უფალი იესო ქრისტე, პირველი 1000 წლეული. მეორე 1000 წლეული არის სულიწმინდისა. გრიგორი პალამა და იყო ის, ვინც ხაზი გაუსვა, რომ სულიწმინდა რაც განაღმთობს ადამიანებს. და მესამე 1000 წლეულში რომ შევდივართ, არის წმინდა ეკლესია. ხედავთ, რამდენი ახალი წარმოიშვა წვალებლობა დღეს, რომელიც ეჭქვეშ აყენებს ერთი წმინდა სამოციქულო კათოლიკე ეკლესიას. ეკლესიის გარეშე მადლი არ არის. ეს ღვთისშეგონებული სიმბოლო წამსი ადამიანის მთელ ისტორიას ფარავს. Ακριβώς η κυβωτός είναι το ταμείο της χάριτος, είναι η εκκλησία. Δεν μπορούμε έξω από την εκκλησία να βρούμε αυτό. ეკლესია არის კიდობანი ცხონების. ადამიანს არ შეუძლია ადამიანს მადლის შეძენა ეკლესიის გარეშე არ შეუძლია. ქრისტეს მიერ ცხოვრება არ არის გარეგნული მოქმედებების ფორმების ერთობლიობა. რო არ კონდეს ეკლესიას რო არ კონდეს საღვთო მადლი, როგორც დენი რო არ კონდეს განს და არაფერი არ მუშაობს, ასევე არის ეკლესიაში რო არ იყოს მადლი, უბრალოდ ადამიანი გახდებოდა კაი კაცი. და სიკვდილით, ძველი კაცით, ცოდვაც, ყველაფერი საღვთო მადლით და საიდუმლოებით მარცხდება. ამიტომ არის აუცილებელი, რომ ცხოვრობდეთ ეკლესიაში. ნათლობა, მირონცხება, ამიტომ ასე აუცილებელი. Το α και το ω στην ορθόδοξη πνευματικότητα
Είναι η αγάπη του Χριστού. Είναι ο Θείος ხედავთ რომ ეკლესიაში ყველაფერი არისო საღვთო ტრფიალი ღმერთის სიყვარული ამ დღეებში წმინდა პორფირის შესახებ მოგონებებს კითხულობდიო აი ხო ერთ ადგილას ამბობსო ხალხო გონი ვარო წმინდანი ვარო დიდი რამე ვარო არადაო მეო ვერ შევიყვარეო ღმერთიო ქრისტეო როგორც საჭიროა Και πάντα θυμάμαι γέροντα Σου είμαστε ვიხსენებო όταν είμαστε στην Καψάλα, στον Άγιο στον Ευαγγελισμό. Καψάλაში რო ცხოვრობდით 1980 ხარების კალივაში 1982 წლის შობაზე 81 წლის შობაზე მზარეული ვიყავიო ჭამეთო და წავედიო და მთელი საღამო წმინდა პაისისთან დარჩიო ცუდი ამიდი იყო და ამიტომ მარტო ვიყავით რა გითხრაო ზოგჯერო ღმერთის სიყვარულითო ვდნებიო ძვლებიო ცვილივით მიხდებაო არაფრის გაკეთება არ შემლიაო ეს მადლიო შლისო ცოტა კიდემ რომ მეტი მადლი რო იყოსო შეიძლება მოკვდე ვეღარ გავძლო ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩემთვისო ეს არ იყო ემოციური რაღაც გამოცდილება არამედ ნამდვილი ემპირიული გამოცდილება რადგან მათ სრულიად მიცეს თავი ღმერთს მადლიც იგივეთი ეხმაურებოდა ვერს მამა იოსებს ვეკითხებოდიო ჩვენ მასწავლებელს რატო ტირი ხართ მეთქი ამდეს წირვაზე წირვაზეო მადლიო მიხსნისო გონებასო და ღმერთის დაცარიელების წარმოცარიელების და განკაცების საიდუმლოს წვდებიო არ არის ეს ბუნებრივი რამო და ვერ უძლებო Ήταν για μας ένα μεγάλο μάθημα, μια μυσταγωγία. ჩვენთვის იყო ძალიან დიდი გაკვეთილი ესო. ჩვენი მოძღვარი იყო ნამდვილი. არანაირი წინაპირობა არ ქონდა, არც განათლებისა, არც სიტყვისა, არც საუბრისა. მაგრამ რადგან იყო ღმერთის რჩეული ჭური, ღმერთმა შეავსო ყველა მისი და გადააჭარბა კიდევაც ყველა მისი ქარიზმა. ისიცო როგორ უნდა წასულიყო ამ ქვეყნიდან. მეთქი რატო გინდათ მეთქი ეგრე რომ მოგდენ მიპასუხა როცაო კაციო მარადიულობას აქვე გამოცდისო ამ ქვეყანაშიო და ესო არისო ბუნდოვნად და თითქოს სარკეშიო მერე უნდაო მარადიულობაში ისწრაფისო ეჩქარებაო და სიკვდილის პრობლემასაც ძლევსო იმას დავამატებდიო მე როდესაც კვიპროსზე ჩამოვედითო მრავალი ორჭოფობისა და ეჭვების მერეო დავინახეო რომ ეკლესიაში მადლია რომელიც ადამიანი აღზრდის ადამიანს მინახია ბავშვები შუა ასაკის ადამიანები ერია თუ ბერი მოხუცები ცოლიანი და უცოლო ადამიანები რომელსაც ძალიან დიდი მადლი ჰქონდათ ანუ ეკლესია ის რაც მადლს აძლევს ადამიანს და ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენს გარშემო მართლა არიან მესაიდუმლოები საღვთო მადლისა თან ძალიან ხშირად ესენი არიან უბრალო ადამიანები არც ნასწავლი აქვთ ბევრი რამე მაგრამ რო დაგელაპარაკებიან მადლზე როგორ აღწერენ საღვთო მადლს მიხვდები რომ ისევე ლაპარაკობენ საღვთო მადლზე როგორც წმინდა მამები ლაპარაკობდნენ და ეს არის ღმერთის მიერი გამოცდილები არ არის მათი მოგონილი რამ ეს ადამიანებიო მეუფეო შეგვარცხვენონო ღმერთის წინაშე
στελήσει με τις ευχές του αδερφού. მამა ღმერთმა დაგვიფაროსო და მამების ლოცვით შეგვიწყალოსო. Και να βιώνει την κατάσταση არ არის ადვილი ცხოვრობდე ერთში და კონდეს არ არის ადვილი ერთში ცხოვრობდეს და ο βιογράφος του ότι παρόλο რომ მეუდაბნოის გამოცდილება კონდეს. დღეს ჩვენთანო იოანე კრონშტანტელის ხსენება გქონდაო და მის ბიოგრაფიაში წერს ბიოგრაფი წერს რომ უამრავ 1000 კაცში შუაში ცხოვრობდაო და გქონდაო მეუდაბნოე მამის გამოცდილებაო. დიახო თუ გახსოვთო მეოფიო ეგო მეო ჩემი ცხოვრების ნიმუშად მყავდაო ეგრე მინდოდა მეც მეცხოვ ბერი იოსები რომ ავსტრალიიდან რომ დაბრუნდა ვკითხე როგორი შთაბეჭდილება მოახდინა მეთქი ქაურებამ თქვენზე ძალიან დიდი საზომის ადამიანები ვნახე, იმიტომ რომ იმ ძიმე პირობებში სულიერად ცხოვრობენ და ეკლესიას არ შორდებიან. ანუ ეკლესია, როდესაც ადამიანი ეკლესიაში ცხოვრობს, ღმერთის სახელს მოუხმობს, ეკლესიას არ შორდება და ცდილობს გაისარჯოს როგორც შეუძლია, ღმერთი მადლს არ დააკლებს. Και ακριβώς νομίζω ότι μέσα στην Εκκλησία ζούμε το μυστήριο της παρουσίας του σεσαρκωμένου. დიდი ნუგეშიასო ეკლესიაში არის ეკლესია ადგილი სადაც განვიცდით ღმერთის თანყოფნასო. Προσέχουμε και εμείς με τη διότητα თქვენ ცდილობთ რომ იცოდო რომ საღვთომადლი მომთხოვნიც არის. გახსოვთ წმინდა ეფრემ კატონაკელი ამბობდა საღვთომადლიო ძვირი ღირსო. დიახ არის მამხილებელიც არის მასწავლებელიც არის და ცხონებისკენ გზამკვლეველიც. გახსოვთ მამა გერვასი რო ყავდა აქა მარტო რო ცხოვრობდა გამოკეტილი იყო ფაქტიურად მთელი წელი. ერთხელო ეხა რადგან გარდაცვლილია მაგედონ ყვდები დიდ შობა ახალ წელს და ბოდის შობა აღდგომას მოდიოდა. ერთხელო რომ მოვედიო ღვთის მსახურებაზეო ერთი მამა მოვიდაო და 15-20 წუთი მელაპარაკებოდა მსახურების დროს და ამასაც არ დავაბკოლო და ესეც შეელაპარაკო. და ამის გამო მადლმაო დამტოვაო ერთი კვირითო და თავსო გძნობდიო თითქოს მოუნათლავი ვიყავიო. ესია საღვთომადლი ვიშიც იმკვიდრებს ძალიან მომთხოვნია მათ ეგრეაო გვაჩვენებს ჩვენ შეცდომებს ჩვენ უდებებას იმისთვის რომ სწორ გზაზე დაგვაყენოს. იმიტომ რომ ამ გაკვეთილების წარე გაკვეთილების გარეშეც ვერ გავიგებდით რა არის რა უნდა ღმერთ ჩვენგან. გახსოვთ წმინდა სოფრონიც რამდენს ლაპარაკობს ღმერთის მიტოვებაზე, ღმერთის მიერ მიტოვებაზე. თავის მოწაფეებს ეუნებოდა გისურვებთო რომ არასდროს გაგეცადოთ ესო, იმიტომ რომ ძალიან მტკივნეულიაო. კიდევ ვიტყვიო განსაკუთრებით ერთში მცხოვრები ქრისტიანებისთვისო რომ სასწორკვეთილებაში არ ჩავარდენო, როცა ბევრი გასაჭირი აქვთო. როდესაც ვხედავთ ადამიანს, რომლებიც ძალიან ირჯებიან სულიერად, მაგრამ ვერ პოულობენ გასაღებს, მადლის გასაღებს. და სასწორკვეთილებაში ვარდებიან. იყო ერთი კაცი აქაც ეგეთი, ძალიან ბევრს ირჯებოდა, მაგრამ ვერ პოულობდა მადლის გასაღებს. არ იცოდა სხვა რა უნდა ექნა. ყველაფერს აკეთებდა. და მეც რთულ იმას ჩავარდე, არ ვიცი რა ურჩიო მეთქი. ყველაფერი ნათქვამი მაქვს მეთქი. რაც შეძლო გაეკეთებინა გააკეთე. და ვფიქრობდი და რა ვქნო მითხარი.
παρακάλεσα τον Θεό να μου πει και εμένα τι να του πω, δεν ήξερα. თხოვდი ღმერთს მითხარი რა უთხრა Αν მე. μιλούσα από τον εαυτό μου, θα του έλεγα έκαμε τα πάντα. Δεν έμενε τίποτα. ადამიანურად რომ მელაპარაკა მეტყოდი რომ ყველაფერი გააკეთე. Ένας λόγος. გულში დამებადა Αυτό ერთ που λέει სიტყვა. στους προφήτες και στην πράξεις των Αγίων Αποστόλων. Και έστεν τη εσχάτη ημέρα, πας όσα αν επικαλέσετε το όνομα Κυρίου, σωθήσετε. Και πραγματικά όταν ο άνθρωπος φτάσει στο έσχατον όριο της δυνάμεώς του, στην έσχατη ημέρα της υπάρξεώς του, გულში მომივიდა ის ταπεινά και με μετάνοια, მომივიდა საქმე მოციქულთაში რომ ამბობს αυτό είναι η ελπίδα μας. Το όνομα του რომ Χριστού უკანასკნელ μας, დღეებშიო ვინცო მოუხმოვსო ღმერთის სახელს ცხონდებაო είναι η ελπίδα του κόσμου, η ελπίδα των εθνών, და η ελπίδα των ეგრეა απεσπισμένων, όπως λέει, როდესაც ადამიანი και εκείνο που μας თავისი განსაცდელის უკანასკნელ ფაზაშიც ღმერთს მოუხმობს ცხონდება έτσι να έχουμε θάρρος. ამიტომ კონდეს ქრისტეა იმედი ჩვენი ცხონებისა ქრისტეა სამყაროს იმედი და ამიტომ უნდა მოუხმოთ მის სახელს მის იმედი კონდეს და არასდროს ეს იმედი არ შეგვარცხენ να είμαστε βεβαιόπιστοι, όπως έλεγε ο μακαριστός ο γεροντάς μας. როგორც ჩვენი მოძღვარი ამბობდა უნდა ვიყოთ მტკიცედ მორწმუნეები და კონდეს ხედვის რწმენა. Και να βλέπει να ερμηνεύει μέσα στην καρδία του τους λόγους των όντων, όπως λέγανε οι πατέρες, και να βλέπει ένα Άγιο Πνεύμα. რომ ადამიანი მთელ თავის ცხოვრებაში ხედავდეს როგორ ზრუნავს ღმერთი მასზე კონკრეტულად და ყველა თავის ქმნილებაზე და მაშინ იძენს ამ მტკიცე რწმენას ეშმაკს ეგუნდა რომ შემართება დავკარგოთ უკან დავიხიოთ დაგვარწმუნოს რომ ვერა ვართ კაი გზაზე რომ მელანქოლია მოგცეს მოგვაროს დეპრესია πάντοτε τους φοβούνταν πιο πολύ παρά από τους αριστερούς λογισμούς. ამ გულის სიტყვებისა რომელსაც მარჯვნიდან ბრძოლა ეწოდება უფრო ეშინოდათ მამებს ვიდრე აშკარად ცოდვის. Έχουν αυτή την ευαισθησία. მეც ერთში რომ ცხოვრობ მამაო ხედავ რომ είναι εύκολο να έχουν ανθρώπινη στήριξη στον αγώνα τους και έτσι έχουν μια απευθείας στήριξη από την χάρη του Θεού. ხედავ რომ ადამიანებს რომელთაც არ აქვთ ადამიანური ნუგეში თავიანთ სულიერ მოღვაწეობაში პირდაპირ ღმერთი ანუგეშებს მათ. Αυτό το οποίο βλέπετε λένε οι σύγχρονοι Άγιοι Πατέρες ότι და ეს რაც თანამედროვე მამები ამბობენ რომ სწორ სულიერ ადამიანებს აქვთ სიხარული გულში. არ არის სიხარული ფსიქოლოგიური მდგომარეობა არამედ სულიწმიდის ნაყოფი, რომელსაც აძლევს ღმერთი იმათ, ვისაც სურს ღმერთს მისდიოს. ამ სიხარულს ხედავდით მოძღვრებთან. ეს არის სიხარული, რომელსაც უფალი ამბობს, რომ იმ სიხარულს გაძლევთ, რომელსაც ვერავინ ვერ წაგართმევთ. იმიტომ რომ ეს სიხარული არის ქრისტესგან მომდინარეობს და მეტიც ქრისტეა თვითონ ხარა. სიხარული. მოწამეებთანაც მოწამეების ცხოვრებაში ხედავთ რომ როგორი რთული ცხოვრება გაიარეს ტანჯვები წამება მაგრამ ამ ყველაფრის უკან იმალებოდა ეს მადლის სიტყვება ასეთი ზეწოლა ქონდეთ ეს დევნიდან მათ მაგრამ მიუხედავად ამისა ქონდათ დიდი სიხარული ქონდათ ეგრეა ეგრე წერია წმინდანების ცხოვრებაში του Δευτέρου και του Τρίτου αιώνα και του Πρώτου αιώνα ακόμα. Άρη წმინდანთა εκεί με ένα πολύ ωραίο τρόπο. წმინდან მოწამეების არის მოწმობები პირველ მეორე მესამე საუკუნეში. Οι Άγιοι όντες μέσα σε αυτήν τη μεγάλη χάρη της παρουσίας του Χριστού στην καρδιά του. და ეკითხულობთ რომ ქონდათ ისეთი მადლი ქონდათ ისეთი სიხარული ძალა როგორც ღვთისმსახურ ლიტურგიკულ ტექსტებში ვკითხულობთ, გეგონებოდა რომ სხვისი სხეული ტანჯება არა ისინი. იმიტომ რომ მათი გული იყო სიყვარულით ცეცხლმოკიდებული.
που ήταν νέα κοπέλα και είχε και μικρό παιδάκι και την όρμησαν οι πάνθυρες και την κατετραυμάτισαν και λέει αυτή, μα πού είναι τα θηρία που λένε. Και την είχαν καταφάει σχεδόν. Δεν καταλάβαινε τίποτα. Είχε μεγάλη... Perpetuas ცხოვრებაშია რომ ისინი პანტერები მიუქციეს და რო შეჭამეს უკვე და გლიჯავდნენ ის არისო სად არისო ხეცებიო რო თქვესო რომ მიმაგდებდენო ვერც მიხვდა ხარ. Αυτό μεγάλο υπόδειγμα της ενθέου πολιτείας των Αγίων Μαρτύρων. Αν წმინდა გიორგი რო თქვათ. Αποβλέποντες στον πίστος αρχηγών και τελειωτήν Ιησού. Მთელი მათი 8 წლი იყო 8 წლის დროს თან ტანჯვის დროს მიმართული ჰქონდათ მზერა წმენის და თავარისა და სრულმყოფელის ქრისტეს მიმართ სხვა ვერაფერს ვერ ხედავდნენ და კიდევ რაც აქვს საღვთო მადლს რომ არასდროს ვერასდროს ვერ ძღება მადლით ადამიანი και στρέφεται εξ ολοκλήρου με όλο το είναι του εις των Χριστών και συνεχώς θέλει να κοινωνεί μαζί του χωρίς να υπάρχει κανείς მეტად და მეტად გაძღეს როგორც και πίνοντες με έτοιμη ψήφιση. ზირაქის სიბძნეში წერია უფრო ვინცო შემჭამსო უფრო მოშივდებაო და ვინცო დამლივსო უფრო მოწყურდებაო. ეგრეაო ეგრეაო ადამიანი არის სავსეო მაგრამ აქვს უფრო მეტი წადილი ურჩება ისე კი არ არის სავსე როგორც საჭმელით რო ვძღებით ანუ ერთდროულად არის სისავსის შეგრძნებაც და მეტი წადილის წადილის დიდი საიდუმლოა ის რასაც მამები განიცდიდნენ ეკლესიაში ემპირიულად Να σας κάνω εγώ μια ερώτηση προσωπική να μου απαντήσετε όμως. Ეხა მე პირადი კითხვა მაქვს თქვენთან. ოღონდ უნდა მიპასუხოთო. Εσείς σε περάσετε μοναχός στο Άγιον Όρος. თქვენო მონაზვნად გიცხოვრიათო ათონზე. Εις το Γέροντα και λοιπά μαζί μας. ერთად ცხოვრობდით ობერიასო, მერე ოკიპროზე წახდიდითო. მერე ღმერთმა მღვდელმთავრობის მადლი გაგხადათო, დიდი მიტროპოლიის წყემსი გახდითო. Μετά την αρχιεραντική χάρη πώς αισθάνεστε έτσι მღვდელმთავრობის მადლი და მონაზნური მადლი და მღვდელმთავრობის მადლს როგორ გძნობთ თავსო როგორც მონაზონი ათანასი და როგორც ეპისკოპოსი ათანასი Όταν ήμουν στο Άγιον Όρος ათონზე რო ვიყავიო μεγάλη αγάπη για το Άγιον Όρος ძალიან მიყვარდა ათონი და როცა ათონის გარეთ უნდა გავსულიყავიო ცდილობდიო მაქსიმალურად ჩქარა დაუბრუნებულიყავიო გემი რომ მოდიოდაო უკანო ბრუნდებოდიო და ვხედავდი ჯერ ნეასკიჩო მერე მონასტერსო ამოვისუნთქებდი ხოლმე იმიტომ რომ ჩემი ადგილი იყო ეგ როდესაც მერე მოძღვარს უნდოდა რომ აქ ჩამოვიდე αυτή την απουσία του Αγίου Όρους. და ეგ მადარდებდა ათონის არ ყოფნას და მოძღვრის გვერდში არ ყოფნას როგორ გავძლო მეთქი. აქ რომ ჩამოვედი მივხვდიო რომ ეკლესია ის ვინც გვაძლევს მადლს გეოგრაფიული ადგილი კი არა რა წმინდა ადგილიც არ უნდა იყოს არამედ ეკლესია მადლი მახერაში რო ცხოვრობდით ეგრეა Έχει ένα ανηφορικό δρόμο εκεί, φαίνεται το μοναστήρι κάτω. Τότε δεν έβλεπα το μοναστήρι, αναπαυόταν η ψυχή μου ότι... Άσε μαχαίρაში რო ვიყავიო, რო ბრუნდებოდი მონასტერში, όταν έγινα Μητροπολίτης, ესეთი მახერა გახდა, მახერა გახდა, ესეთი ეს თავშესაფარი ჩემი. და როდესაც მიტროპოლიტი გავხდი, მერე ესევე Τι να σας πω, Βαβυλωνία. Έλεγα πώς θα τα καταφέρω. და მახერა მქონდა თავშესაფარა და მერე მიტროპოლიაში რო გადავედი მეთქი აქ რაღა შვებას ვიპოვი მეთქი Μητροπολίτη Κητίου στο αυτοκίνητο. Και έχει έναν τόπο που από την πριν μπούμε στην πόλη που და სანამ ქალაქში ჩამოვალთ მანქანით რომ მოდიოდით აღსაყდრებაზე και αμέσως έλαβα την πληροφορία ότι αυτό είναι το θέλημα του Θεού.
მანქანაში ვიყავი კიტიონის მიტროპოლიტთან ერთად Και κατάλαβα ότι τελικά το ζητούμενο და რომ დავინახე ქალაქის დაღმართი რო არის, საიდანაც მთელი ქალაქი και ჩანს. αυτό με ανέβασε. Τώρα να έρχεται εσύ, უწყება მქონდა, რომ ღმერთს უნდა ის, რომ ეს არის ღმერთის ნება, რომ იქ ვიყო. და საბოლოო ჯამში ის კი არ არის, იმას კი არ აქვს აზრი, სად ცხოვრობ და რას ვაკეთებ, არამედ ის, რომ ღმერთის ნება აღვასრულოთ. Βίωσες μέσα σου ότι αυτό που κάνεις είναι θείον θέλημα. ესო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გულშიო განიცადეო, რომ ღმერთის ნება ეგარიო. Διότι όπως θυμάσαι, μουρμουρούσα, εγόγγιζα, με ψημιρούσα. როგორც ჩანს, ღმერთს უნდა რომ პირი დამეკეტავ, იმიტომ რომ όσο γκρινιάζεις, τόσο ρημάζεις. Έλεγε ο Άγιος Παΐσιος. იმიტომ რომ წუწუნებდიო, ჩიოდიო, თავებს ვიწყებდიო, რო იტყვიან და πράγμα στη θέση του. რაც როგორც წმინდა პაისი ამბობდა, რაც მეჩი ვისკაც უფრო ირთულებს ცხოვრებას. Και προχωρούμε ό,τι μπορούμε για να ეგრეა რომ ευχαριστήσουμε όσο μπορούμε τον Θεό. ღმერთს თავარია რომ კაცმა იპოვა რა უნდა Διότι εκεί εσείς რა έχετε უნდა πολύ იყოს βάρος, ღმერთს. διότι το θέμα του Επισκόπου δεν είναι απλό. იმიტომ რომ თქვენ ეხაც დიდი სიმძიმე გაწევთო. მთელი ადგილობრივი ეკლესიის სიმძიმე თქვენ გაქვთ. Και εκείνος δέχεται όλα τα πειρά. ყველა ცეცხლი და ყველა ცეცხლი ეპისკოპოსს ხდება, ეგრეა, ტყვია, მაგრამ ქრისტეა ვინც გვეხმარება. Ούτε μια μέρα δεν θα άντεχε κανείς. ეს რო ადამიანური რამ იყოს, ორგანიზაცია ერთი დღე ვერ იარსებებდაო. ეგ არის რომ ქრისტე უშვერს მკერდს ეკლესიას. Και τον Χριστό μας, ο οποίος είναι αρχηγός της Εκκλησίας. ქრისტეა ეკლესიის Και მთავარი. βλέπετε ότι αυτό το οποίο βοηθά πάρα πολύ τον αγωνιζόμενο είναι ότι όσον προχωρεί και κοινωνεί με τον Χριστό, και μάλιστα όπως λέει ο Ιωάννης Γρηγόρης ο Παλαμάς και ο παππούς μας ο Ιωσήφ το επανέλαβε, ότι το παν είναι η αδιάλειπτος ευχή, γιατί და ძალიან მნიშვნელოვანია რომ კაც კონდეს განუწყვეტელი ლოცვა, ანუ განუწყვეტელი ურთიერთობა ღმერთთან. რაც უფრო უშინაურდება ადამიანი ღმერთს, და აქვს ეს საიდუმლო კონტაქტი ქრისტესთან, αλλά ούτε να το ερμηνεύσει, ეგ არის მისი მუგეში და საყრდენი. να εξοικειώνεται έτσι και έτσι η επαφή του και η κοινωνία ეს სიახლოვე ქრისტესთან აიძულებს კიდე და უფრო მეტი და მეტად საიდუმლოა რომ უფრო და უფრო დაუახლოვდეს. მართლაც დიდი საიდუმლოა, მაგრამ არის ჩვენი ყოველდღიური რეალობა ეგა. Νίκο, πού είμαστε Νίκο μου τώρα? Τι ώρα που είσαι? Νίκο, რა ფაზაში ვარ? დავიწყოთ კითხვებიო? Μα εσύ είσαι που διαχειρίζεσαι. შენ ხარ რო აქ თამადა. Να αρχίσουμε με τον καθηγητή, τον κύριο Νικολαίδη, θέλει να σας κάνει μια ερώτηση. Προφέσορη Νικολαίδη არის. ეს საქართველოშიც იყო. Ανοίξτε την κάμερά σας, κύριε καθηγητά. Ανοιχτή την έχω. Μικρόφωνο, συγγνώμη, ναι. Ευλογείτε, γέροντες. Დამლოცეთო. Είναι εκπληκτικό, είναι θαυμάσιο να παρακολουθεί κανείς δύο κορυφές του ძალიან დიდი რამეა რომ მონაზვნობის სამორდით წვერვალს რო დაელაპარაკე უსმესო. ერთი ვათონზე მეორეო ერში მოღვაწე. Ομολογώ ότι δυσκολεύομαι λιγάκι να εισέλθω βαθιά σε αυτή τη διαλεκτική της εμπειρίας. თქვენ გამოცდილებისეულ დიალოგში ჩართვა მიჭირს. Παραμείνω στα δικά μου τα χωράφια. ჩემ მინდორზე დავჩევიო. Η χάρη του Θεού κάνει η εκκλησία λειτουργεί, εκεί είναι τα μυστήρια. ღმერთის მადლი ეკლესიაში მოქმედებს. Εκτός εκκλησίας προφανώς δεν μετέχει. ეკლესიის გარეთ ვინცა მადლის ცხოვრების გარეშიც არის. კითხვა არის όχι αν μπορεί να μετάσχει κάποιος, αλλά αν ενεργεί ღმერთის მადლი ეკლესიის ვერ ეზიარება კაცი იქო, მაგრამ ღმერთის მადლი ეკლესიის გარეშე მოქმედებსო, ღმერთს არ შეული არ იყოს სადმე, როგორ არის ეგ ამბავი. Να απαντήσω εγώ, γέροντα. Ναι. Σίγουρα κανείς δεν μπορεί να εμποδίσει τον Θεό να ενεργήσει όπου θέλει. ვერავინ ვერ შეუშლის ღმერთს, რომ იმოქმედოს იქ, სადაც უნდა. Αγαπά
κάθε άνθρωπο, ღმერთის მადლს ყველა ადამიანი და ყველა ქმნილება και ο უყვარს Θεός προνοεί περί πάντων των და κτισμάτων. ღმერთი ყველა Πολύ ქმნილებაზე περισσότερο ზრუნავს. περί του ανθρώπου που είναι η εικόνα του Θεού. განსაკუთრებით ადამიანზე, Και რომელიც για არის τον მისი άνθρωπο ხატი. είναι ο Θεός და έγινε άνθρωπος. კაცისთვის გახდა Αλλά είναι ადამიანი γεγονός კაცი. όμως ότι მაგრამ εκτός ფაქტია, რომ εκκλησίας ეკლესიის δεν გარეთ υπάρχει το μυστήριο της θεώσεως. არ არსებობს Δεν υπάρχει გაღმრთობის η δυνατότητα საიდუმლო. των Αγίων Μυστηρίων. საიდუმლოები არ Διότι αυτό არსებობს. που μας είπε ο Χριστός μας για την Εκκλησία είναι ქრისტემ რაც თქვა, რომ ეკლესიაზე ვინცო ირწმუნებსო და მოინათლება, ის για τον ცხონდებაო. Αγίο Μυστηρίο. ეკლესიაში და საიდუმლოების მეშვეობით ხდება ადამიანის გაღრმთობა და ცხონება. ეკლესიის გარეშე შეიძლება ადამიანმა რაღაცა საღვთოს მადლის გამონათებები მიიღოს, რომელიც მას მოუძღვება ეკლესიისკენ. შეუძლებელია სხვაგვარად განწმენდა ან განღრთობა. Γέροντα, θυμάστε γέροντα, τώρα μου θύμισε ο κύριος καθηγητής, τον πατέρα Λαυρέντιο. გახსოვთ ის მამა ლავრენტი რო იყო ერთი იტალიელი, ლორენცო. Ήρθε και στη μονή Κουτουλμουσίου που μέναμε τότε. უტლუმუსში რომ მოვიდა, გრიგორი პალამას რომთან ცხოვრობდა, και αυτή η συνοδεία ασχολούνταν επιμελώς και πολυτρόπως με τον რომთან ახლო ცხოვრობდა და του Παλαμά. და კითხულობდნენ გრიგორი პალამას და ცდილობდნენ განეხორციელებინათ ის, რასაც გრიგორი პალამა ამწერდა. Ήταν πολύ έτσι φτωχοί άνθρωποι και πολύ έτσι. ყველა კარგი წინაპირობა ჰქონდა, ძალიან უპოვარები იყვნენ. Του είπε του πατρός Λαυρεντίου αυτού του καθολικού παλαμιστή μοναχού. ბერმა იოსებმა უთხრა, ეს ყველაფერიო კაიაო, რასაც აკეთებთო, მაქსიმუმ პატარა ნუგეში იგრძნოთო. თუ გინდა რომ განიცადოთ ის, რასაც პალამა წერდაო, ეკლესიაში უნდა ჩაერთოთო. მართლმადიდებელ ეკლესიაში. ეს მინდოდა ესე დამემატებინა ეს გამოცდილება ამ დოგმატური ჭეშმარიტების. იცოდნენ მოძღვრებმა, რომ საღვთო მადლი არ არის ადამიანის განსჯების და ფიქრების შედეგი, არამედ არის ის, რისთვისაც არსებობს ეკლესია, რომ მოქმედებდეს მასში მადლი. ამიტომ არის, რომ სულთმოფენობის შემდეგი კვირა არის ყველა წმინდანთა დღესასწაული. იმიტომ რომ წმინდანები რო არ იყვნენ, არ იქნებოდა საღვთო მადლის ყოფნა ეკლესიაში, არ დადასტურდებოდა. Γέροντα, κάποιος αδελφός που τον χειροτώνεσες εσύ, άκουσα μετευχαριστήσεως από τον πνευματικό του ότι έκανε μια έρευνα στο κανονικό δίκαιο και βρήκε τους ιερούς κανόνες που νομοθέτησε ένα συνόδο η Εκκλησία των Ρωμαϊκοκαθολικών πριν από το σχίσμα. Ναι. Και αυτοί οι κανόνες δείχνουν την αληθινή παράδοση που είχαν και αυτοί, εφόσον ήταν συνδεδεμένοι με την Εκκλησία, και αυτό νομίζω είναι και ένα επιχείρημα ერთმა მღვდელმონაზონმაო, რომელიც მეუფე ათანასემ აკურთხა, არის იკვლევს რომ დასავლეთის ეკლესიის კრებების განაჩენებს. და ხედავთ, რომ სქიზმამდე ზუსტად იგივე სული ჰქონდათ, რაც მართლმადიდებელ ეკლესიას. ეგ არისო, ეგ აქვთ პროტესტანტებს, კათოლიკებს დასავლეთში, თუ არა აქვთ საღვთო მადლის გამოცდილება. მათთვის საღვთო მადლი არის შექმნილი რამე. და თუ მადლი შექმნილია, მაშინ არ შეუძლია მას ადამიანი განაღმრთოს. ტრაგედია არის, ეს არის მათი დანაშაული კრიმინალი რა. დასავლური ქრისტიანობის დიდი დანაშაული.
είπε ότι τρεις τραγικές πτώσεις. ამიტომ იყო იუსტინე პოპოვიჩი, წმინდა იუსტინე ამბობდა, რომ სამი დიდი დაცემა იცის ისტორიამს. ადამისო, იუდასიო და პაპისო. პირველი ეპისკოპოსი, პატივით პირველი ეპისკოპოსი ეკლესიაში დაეცა. მართლაც დიდი ტრაგედია არის. Κύριε καθηγητά, ο χώρος της Θεώσεως είναι η გაღრმავების εκκλησία και όταν λέμε ადგილი არის ეკლესია. ανέφερε ο γέροντας τη და როცა μία ვამბობთ Αγία ეკლესია, Καθολική გულისხმობთ και ერთ Αποστολική წმინდა კათოლიკე და Προφανώς, სამოციქულო εκτός ეკლესიას. εκκλησίας δεν υπάρχει σωτηρία. ეკლესიის გარეშე მართლაც არ არის ცხონებაო. Θα το θέσω και θα μου το πείτε. Αυτό σημαίνει ότι όποιος είναι στο σώμα της εκκλησίας και αποκόπτεται, προφανώς δεν έχει δυνατότητα σωτηρίας. ვინც ეკლესიის ხელში არის Που ακόμα δεν έχουν γνώση და ვინც მოიკვეთება, მას ცხონების იმედი არ აქვს. σχέση με την εκκλησία. Αυτοί θα σωθούν, είναι ένα ερώτημα. მაგრამ ის ვინც არ ყოფილა ეკლესიაში და გარედან უყურებს, გარეთ არის Για μας που είμαστε μέσα στην εκκλησία, προφανώς, εάν τολμήσουμε, εάν იმაზე θέλουμε να αποκοπούμε από το σώμα της εκκλησίας, προφανώς και δεν υπάρχει σωτηρία. Δηλαδή αυτή η φράση του Τερτιλιανού, ღმერთს εκτός დაუთმოთ. της εκκλησίας δεν υπάρχει σωτηρία, δεν αναφέρεται σε αυτούς που είναι εκτός της εκκλησίας, αλλά αυτοί οι οποίοι τίθενται ტერტულიანე რო ამბობს, რომ τον εαυτό τους ეკლესიის გარეშე არ არის ცხონება, გულისხმობს იმად, ვინც თავი დააყენაო ეკლესიის გარეთ. ჩვენის რაც ვიცით, რომ θα τύχουν από τον Θεό σωτήρα του κόσμου. Αλλά αυτό δεν καταργεί τον χώρο της σωτηρίας η Εκκλησία. ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არავის არ დაჩაგრავს, არავის უსამართლოდ არ მოიქცევა, მაგრამ ესო არ აუქმებსო იმ ჭეშმარიტებას, რომ ეკლესია ადგილი, სადაც არის ცხონება. που θα πει Χριστέ μου με αδίκησες. გახსოვთო ბერი იოსები ამბობდაო, მეორედ მოსვლის დროსო ერთი კაცი არ აღმოჩნდებაო დედამიწაზე, ერთი ადამიანი, რომ ეთქვასო, რომ ღმერთო აი უსამართლოდ მომეკეცი. Αλλά Θεός θα δικαιωθεί ενώπιον του ανθρώπου και αυτό αποτελεί και ένα από τα რათა σημεία განმართლდე ჯასა შენსაო. ότι ο Θεός έκανε τα πάντα για μας και εμείς δεν ανταποκριθήκαμε σε τίποτα. Και αυτή η οδή რათა განმართლე სიტყვათა გაშეთა და ზლოს ჯასა შენს, ანუ როცა είναι για μας αιώνιος. ღმერთი გამართლდება ადამიანის წინაშე. καθηγητά, περί μιας βεβαίας οδού σωτηρίας που είναι η Ορθόδοξος Εκκλησία. წმინდა მამებმა გვასწავლეს სად არის უსაფრთხო და ჭეშმარიტი გზა ცხონების გზა, ეს არის ეკლესია. Σας ευχαριστώ πάρα πολύ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. Ο πατήρ Γεώργιος Ζήνωνος, παρακαλούμε. Πάτερ μου, ανοίξτε το μικρόφωνο σας και να ετοιμάζετε η κυρία Κρυσταλλή από τη Νέα Ζηλανδία. Πάτερ Γεώργιο, το μικρόφωνο σας ανοίξτε, δεν σας ακούμε. Ναι, τώρα με ακούτε. Χρόνια πολλά, ευλογείτε αγαπητοί λέοντες. Κύριε Πάτερ Γεώργιο, κύριε. Θυμηθήκαμε τη Νέα Σκήτη και μιλήσατε Νέα Σκήτη გამახსენდაო. Გამახსენდა ბერი იოსები, რომ სიკვდილი უნდოდაო. Λέει, αν ήταν εδώ ο Χριστός, τι θα τους ζητούσατε? Ένας έλεγε καρδιακή ευχή, ο άλλος... Χριστέ რო ყოფილიყო აქო, რა სიტხოვთო? რა სიტყოდით? να με πάρει μαζί του να τελειώνουμε. ერთმა თქვა გულისმიერი ლოცვა მომცესო, მეორე რაღაც მადლიო და მე მგონი ბერმა უთხრა ვეტყოდიო, რომ თან წამიყვანე, რომ მორჩეს ყველაფერიო. αρκετούς γερείς στο πάνελ και παρακολουθούν. Είναι οι συνθήκες δύσκολες, με πολλοί κόσμο. რადგან ხედავ ბერი მღვდელი გვესწრებაო, მინდა მეკითხო, დღეს არ რთული ცხოვრება, ხალხსო ძალიან ბევრი მოთხოვნები აქვსო. Μπορούμε να βγαίνουμε αλόβητοι και να როგორ გამოვიდეთ? της χάριτος, ένα αυτό. Και το δεύτερο... Ένα ρε Παπαγιώρη, ένα. μαζί γεροντάρι. Εντάξει, όπως როგორ και δεν θυμόμαστε όλα τώρα. როგორ გამოვიდეთო ამ გარემოდან, ხალხიდან, ამ არეულობიდან, ისე რომ მადლის არ შეგვიმცირდესო. და მეორე კითხვა კიდე ის ქონდაო და გააწყვეტინა მამა ეფრემა თითო-თითეო.
მეუფე ათანასიმ Και კიდე κάνουμε ბევრები απλά ვართ και უკვე ταπεινά გვავიწყდებაო. αυτό που έχουμε μπροστά μας. Όπως το καταλαβαίνουμε, όπως το νομίζουμε. Με αγαθή συνείδηση. Δεν σημαίνει ότι θα საქმე είμαστε იმაშიაო, რომ λάθος, ούτε კაცმა παράσταση კეთილი είμαστε, სინდისით ούτε გააკეთოს ის ανამάθηση είμαστε. საკითხი Αλλά გადაჭრას, θα რომელიც σωθούν οι მის άνθρωποι წინ εκείνοι οι არის. οποίοι უშეცდომო ταπεινά και ცხოვრება με μετάνοια ას არ επικαλούνται რთხოვს τη χάρη του ღმერთმანეთ, Θεού. არამედ Και ο იმათ, Θεός ვინც κάνει τα έργα τα სიმდაბლითა და δικά του. გულწრფელობით Και έτσι ღმერთს φαίνεται დახმარებას, ότι ტეχνით ούτε დახმარებას εξημών მოხმობს. το έργο, αλλά εκ του და Θεού. მაქედან ჩანს Φαίνεται η δύναμη του განსაკუთრებით, Θεού. Δεν რომ κάνω αυτό το ღმერთის πράγμα ძალა επειδή με έκρυψε. და არა Ήταν ჩვენი კაი კაცობა, αποτέλεσμα რაც των δικών აკეთებს μας ამ ყველაფერს. επινοήσεων, ότι θα παίρναμε το μυαλά μας αέρα και θα λέγαμε είμαι καλός, είμαι έξυπνος, είμαι σοφός και τα κάνουμε όλα καλά. იმიტომ რომ კაცმა რომ კაცი რომ თვითონ შეეძლოს გაუმკლავდეს ყველაფერს, Ο Θεός θα κάνει τα πάντα. Ότι όχι μόνο έχουμε ειρήνη, αλλά είμαστε και αισθανόμαστε και πολύ ευγνώμονες στον Θεό. მაშინ გვეგონებოდა რომ ჭკვიანები ვართ და ბძენები და ასე შემდეგ. της Εκκλησίας του. Δεν μας χρωστά ο Θεός καμιά ღმერთი χάρη. Εμείς χρωστούμε στον Θεό. ღმერთს ჩვენ უნდა ვხვდიდეთ მადლობას რომ ეკლესიის მსახურება დაგვაგისრა. Γέροντα, ευλόγησον. არაფერი ჩვენი Σας არ ρωτήσω მართებს μια ღმერთს. προσωπική ερώτηση. კიდევ ერთი პირადი კითხვა მაქვს. მამა Δεν გიორგი βλέπετε. ბოდიში. ეხლა რა აღსარებას ვიტყვიო? Πόσους περισσότερους ανθρώπους εξομολογήσατε μια ημέρα, ένα 24ωρο. ყველაზე ბევრიო, πόσους რამდენი ესწრაფეთ კაცი ενώ? ყავთო მიღებული აღსარებაზე დღეშიო? Γέροντα μου, მაქსიმუმიო. έσπασα ρεκόρ ανθρωπίνης რეკორდიო დავამყარეო και θυμάμαι ένας κύριος ადამიანის გამძლეობისო. επί της τάξεως να βάλει τους ανθρώπους. ის ვინც ხალხს რიგში აყენებდაო, Αρχίσαμε στο Μονή Μαχαιρά η ώρα 4 το πρωί την εξομολόγηση. მახერაშიო Πήγαινε ვიყავთო 10 το βράδυ και δεν είχαμε τελειώσει. დღის 4 ღამის 4 საათზე დავიწყეთო და 10-ზე Χωρίς დავამთავრეთ. διακοπή. არ შეუსვენებლათო. Ήμουν νηστικός, μόνο έπινα νερό. მშიერი ვიყო, მარტო წყალს Και ვსვავდიო. μου λέει επιτέλους, αν δεν λυπάσαι τον εαυτό σου, λυπήθουμε σε εμάς τουλάχιστον. და ის კაცი Ήταν წახდა რომ δεμένος. თუ თავი არ გეცოდებაო, მე მაინც Ευχαριστώ. შეგეცოდეო. გარდაიცვალა. Έφτασα γέροντα μου ανθρωπίνος, αλλά ήμουν νέος τότε και მაშინ ახალგაზრდა ვიყავიო. άμυαλος. ტვინი არ Έφτασα μέχρι მქონდაო. 19 ώρες την επόμενη. 19 Έλα, πόσους საათიო. περίπου εξομολογήσατε έτσι. ადამიანმა რამდენ 180 άτομα την ημέρα. 180 კაცმა Οι გაიარაო. ψυχολόγοι τι λένε όταν ακούν αυτό. ფსიქოლოგები როგორ ხსნიან ამ ფენომენს? Βγάζουν εκτός προγράμματος. Ήρθε ένας ψυχίατρος να με ფსიქოლოგები δει, მაგას ვერ ხსნიანო. και δεν ρωτούμε κι εγώ, μα τι θέλει να με δει τώρα, μήπως έκανα κάτι και... ერთი θέλει να με ბიჭი εξετάσει. მოვიდა, Ήρθε ένα άνθρωπος ფსიქიატრი. και μου λέει, θέλω να δω, να μου πεις τι κάνεις εδώ, πόσες ώρες. რამდენი საათი მუშაობ? Του είπα πόσες ώρες ήμουνα, უთხარი, αλλά του λέω να σου πω κάτι. უთხარი. Εδώ είχαμε ένα μυστικό εμείς. აქ მეთქი ერთ საიდუმლო გვაქვს მეთქი. Κάθομαστε στην εξομολόγηση. და ვაჩვენე როგორ ზივართ აღსარებას. Εκεί κάθεται ο άνθρωπος που εξομολογείται. აქ მე ვზივარ, იქ και εδώ είναι η εικόνα του აღსარებელი Χριστού. და აქ კიდე ქრისტეს Ο ხატი. Χριστός εξομολογείται. კაცი Όχι σε μένα. აღსარებას ქრისტესთან ამბობს, Ο ჩემთან Χριστός კი არა. αναλαμβάνει την θεραπεία του ανθρώπου. ქრისტე იღებს თავის თავზე ადამიანის კურნებას, მე კი არა. მე ვარ მოწმე. და უბრალოდ ვადასტურებ საფრთხომადლის მოქმედებას. მაგრამ მე თავის ჩემ თავზე ვერ ვიღებ ადამიანის ცხონებას. Ποιος μπορεί να μας στάσει γέροντα το βάρος ενός έστω αδερφού του εδώ την ψυχή μας. ვის შეუძლია ერთი ადამიანის ან და საკუთარი თავის ტვირთის აღებაც. Από το ξυμολογητάριο δεν έχω καμία σκέψη. Στο κελί μου πηγαίνω σαν να μην συμβαίνει. ამიტომ აღსარებიდან რომ მივდივარ, არანაირი აზრი არ მიმაქვს თან. Τώρα ყველაფერს უფალს უტოვებ. Γι' αυτό σας ρώτησα, για να δείξουμε შენ και πρακτικά იმიტომ στον μας Πατέρα κοίτხედ. ότι είναι η χάρη του Αγίου Πνεύματος που τα κάνει ამიტომ όλα. მკითხეო რომ გამოჩენილიყო რომ წარმოჩენილიყო რომ ღმერთს მადლია ყველაფერს რაც Τι θα აკეთებს. γίνει με αυτόν τον αδερφό που δεν μπορεί να βρει τα πόδια του. გახსოვს მამა იოსებს რომ Δεν μπορεί να κάνει ვეკითხებოდით κάτι, έλεγε, καλά παιδί μου, εγώ σταυρώθηκα γι' αυτό. ვინმეზე რომ ვეთყოდით რომ ეს ძმა ეგეთი უძლური რო აი როგორ დადგება ფეხზე რა მოხდება და რა იძახდა ამბობდა ბერი იოსები კი მაგრამ მე ჯვარს ვეცვი მე ვეცვიო ჯვარს მაკაცისთვისო თუ ქრისტეო ჩემი საქმეაო რამდენიმე სიტყვა უთხრავს შევახსენო დავეხმარო
ο έρον την αμαρτία του κόσμου. Χριστί არის Μια φορά კრავ θυμήθη γέροντα. კრავი ღვთისა, Ένα βράδυ που რომელმაც είμαστε εκεί που περπατούσαμε. ცოდვები Εστάθηκε ο აიღო Χριστός και μου სოფლისა. λέει, σκέφτηκες ποτέ τι σημαίνει ο αμνός του Θεού. გიფიქრიაო, რას ნიშნავსო კრავი ღვთისა, ამღებელი ცოდვათა, Και πραγματικά και სოფლისათა. εγώ κατάλαβα λίγο τι σημαίνει Χριστός, ότι έρει την αμαρτία του κόσμου. Και αν ο Χριστός έρει την αμαρτία του κόσμου, τότε ποιος μπορεί να θρηνήσει για την αμαρτία του, αφού ο Χριστός την έρει. მართლაც Μη δεις οδηρές στο πτέσματα. თუ ქრისტემ თუ სოფლის ცოდვები აიღო თავის თავზე, ვის აქვს რამე სატირელი. აიღო ყველაფერი ქრისტემ აიღო თავის თავზე. Το ζήτημα γέροντα είναι αυτή η σύνδεση και η κοινωνία με τον Χριστό που πρέπει να έχουμε, ώστε αυτά που είπατε να τα αισθάνεται κανείς. ეგაა საქმე, რო კაც ქრისტესთან კონდეს კონტაქტი, რო ეს ყველაფერი განიცადოს. ეკლესია ამას აძლევს ადამიანს ღმერთის მიერ შეგრძნებას. მაგისთვისაც ვართ ეკლესიაში, რომ ღმერთის შეგრძნებას ვაცოცხლებდეთ სულ. უნდა ესმოდეს ადამიანს, რას მეტყველებს ღმერთი მაშინ. ბოდიშო მამა გიორგი გაგაწყვეტინო. Το τελευταίο ήταν το δεύτερο μου ερώτημα. ეგ მინდოდა მეკითხავ. Ο άνθρωπος πρέπει πάντοτε να έχει μέσα του την αίσθηση της χάριτος με κάποιο συναίσθημα ίσως. ადამიანს მუდმივად უნდა კონდეს შეგრძნება საღვთო მადლისა, რომ იცოდეს რომ მადლია მასთან. ზოგჯერ რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვერ გძნობთო, საღვთო მადლის მოქმედებას აშკარად ვერ გძნობთო. როგორ გავიგოთო მადლი ჩვენშია თუ არაო? Ναι, ευχαριστώ γέροντα μου. Παπαγιώργη μου, έχει δύο όψεις αυτό το ερώτημα. ამ კითხვას ორი მხარე აქვს. Πρέπει να έχουμε την καλή ανησυχία, όπως λέει ο უნდა კონდეს როგორც წმინდა პაისი ამბობდა ეს კარგი წმინდა ღელვა ღმერთი ჩვენშია თუ არა და ჩვენ ვართ თუ არა ღმერთში. მაგრამ მეორე მხრივ მაგრამ არ უნდა სდევდეს ამას დეპრესია და სტრესი, რომ ვაი და ვაი იქნებ ვიღუპები და რამ. ეგ აღარ არის ღმერთის. ამას უნდა რომ დაგვაკარგინოს ღმერთის მიერი მშვიდობა. ერთხელ წმინდა პაისისთან ერთად ათონის გარეთ გავდიოდი და გემზე ერთად ვიყავით. მე როგორც ყოველთვის გვერდში მივჯექი. ძალიან მიყვარდა. Μέχρι που τον παρακολουθούσες, ღამის თემებზეცო მოპირდაპირ მხარეს უჯდებოდი და ათვალს ადევნებდიო. ხო, და მე გეუბნება და თავი დამანებეო რა. და იქო იჯდაო ერთი უბრალო ერთი უღდელმონაზონი იჯდაო ძალიან უბრალო და ეკითხება. მამაო, შენცო გარეთ გადიხარო? Κοίω. Θα το χάσω. Αν είχαμε και τίποτα θα το χάσω. Ο γέροντας δεν το απάντησε. და ის მამაო ეკეუნება რომ აიო არ მინდოდაო გასვლაო. Αν μαζέψαμε και κάτι θα το χάσουμε. Του λέει ο γέρο Παΐσιος, πάτερ μου, εγώ ούτε έχω ούτε χάνω. Εσύ που έχεις πρώτα. არ მინდაო გასვლაო, მაგრამ რა ქნა უნდა გავიდეო და რაც მაქვაო, იმასაც დავკარგაო. ერთხელ უთხრა, ორჯერ უთხრა და მე წმინდა პაისი ეუნება. ისეთ ძალიან ბუნებრივად უთხრაო რომ მამაო მეო არაფერი არ მაქვს რომ დავკარგო და არც მაქვს რამე და არც დავკარგაო. შენ რაც გაქვე კარ დაკარგო. Δεν αμφισβητεί την αγάπη της μητέρας του πατέρα του. ეგეთი უბრალოება უნდა კონდეს რომ როგორც დედის სიყვარულში არ გვეპარება ეჭვი, ესე არ უნდა შეგვეპაროს ღმერთის სიყვარულში ეჭვი. მაგრამ ეს წმინდა ცოტა ღელვა უნდა კონდეს რომ Και θυμάσαι γέροντα και που πήγαμε να το δούμε και εγώ πριν 3 μήνες πρωτού να κοιμηθεί και μου λέει έχω μια μεγάλη παρηγοριά μέσα μου παιδί μου λέει. Του λέω τι είναι γέροντα? Όσον περνά ο καιρός αισθάνομαι τόσο τον Χριστόν πατέρα μου. პერიოდები ემეუნებოდა სიკვდილამდე რამდენიმე თვით ადრე რომ ჩემიო დიდი ნუგეში სარიო რომ რაც დრო გადისო ქრისტესო მეტად და მეტად გძნობო მამადო.
როგორც υιοθεσία γέροντα. რასაც პავლე მოციქული ამბობს, სული წმინდა ვარიო, რომელიც ღაღადებს ჩვენშიო, აბა მამაო, ანუ თავის ზეციერ მამას მოუხმობს. ეგ არის ღმერთის შვილება. ეგ არის მიზანი ჩვენ დრო ვიგრძნოთ ღმერთი როგორც მამა. დიდი მადლობა. Νίκο, τι έχουμε, προχωρούμε. Νίκο, προχωρούμε, παιδί μου. Ναι, Γέροντα, να δώσουμε το λόγο στην κυρία Κρυσταλία. Νομίζω είναι στη Νέα Ζηλανδία, αν δεν κάνω λάθος, και την ακούμε Αχαλή Ζηλανδία ήταν αρέσει. στο ραδιόφωνο του Γέροντα. Αν κάνω λάθος, εσείς είστε κυρία Κρυσταλία. Ανοίξτε το μικρόφωνο σας. Δεν ακούεις. Ελπίζω να βρει πώς ανοίξει το μικρόφωνο της. Κυρία Κρυσταλία, το μικρόφωνο σας. Δεν το βρίσκει. Θα προχωρήσουμε παρακάτω και θα ξανάρθουμε σε εσάς, κυρία Κρυσταλία, να σας βοηθήσει κάποιος εκεί. Στον κύριο Ροδοσθένους να πάμε. Α, το βρήκατε, κυρία Κρυσταλία? Ναι, Χριστάλλα. Ωραία. Καλημέρα, γέροντα μου Αθανάσιε. Καλημέρα, Χριστάλλα. Εφραίμ, καλημέρα. Καλημέρα από εδώ. Πρώτη φορά σε βλέπω κατά πρόσωπο, Χριστάλλα. პირველად ხედავ სახეშიო. Το რადიოში ერთვება ხოლმე. Σου μίλησα χθες, γέροντα μου. Είπα να σου κάνω surprise. Κύπρος-Έλια. Χριστάλλα είναι στη Νέα Ζηλανδία. Χρισταλάριο. Έχει μια καλή μητέρα που λέγεται Ευγνωμία. Έλα Ზელანდიაში ცხოვრობს. და დედამის ქვია ეυγნომია. პირველად გვესმის ეგეც. Αρχαίο όνομα. Η Νέα Ζηλανδία είναι κοντά στην Αυστραλία, δεν είναι? ახალი ზელანდია ავსტრალიის გვერდში რო ეგ არ არისო? ავსტრალიის კიდე შორს და დაბლა ვართ. Στο τέλος της γης, του κόσμου. სამყაროს ბოლოში ვართო ჩვენო კუთხეში. Έχουμε εδώ μέσα μερικούς Κυπραίους. აქ არიანო რამდენიმე კვიპროსელი არის. Σήμερα είναι πρωί 7:30 και να ετοιμαστούμε να πάμε στην εκκλησία εμείς. ეხა არის 8:30 არისო. Κυριακή πρωί. Α, იქ უკვე კვირა არის. Μαντοφού που λαλούμε. 8:30 დილითო. Ναι. არის გარიჟრაში არისო. Αρέσκουν μου τα κυπραϊκά μας. კვიპროსულად ლაპარაკობს. Και γέροντα μου, Εφραίμ, θυμούμαι εκείνο που μου είπες την περασμένη, όταν τα όνειρα να μην τα θυμούμαστε. წინაზე მითხარიო მამა ეფრემო რომ სიზმრებისო ნუგჯერაო. Θυμούμαι και σκέφτομαι και λαλώ, είπε ο γέροντας, είναι το σκότος τα όνειρα, εμείς είμαστε το φως. მოძღვარმა თქვა რომ სიზმრებიო ბნელი არისო და ჩვენო ნათელში უნდა ვიცხოვროთ. Έχω πολλές ερωτήσεις, αλλά ξεχνώ. ბევრი კითხვები მაქვს, მაგრამ ავიწყდება. Έχω μια καλή μου φίλη που την αγαπώ πολλά. ერთიო მეგობარი მყავსო. ქრისტეს მიერი დები ვართო. Όταν μας κρατούν οι τύψεις, ας πούμε, το παρελθόν και έρχονται. როდესაც ქეჯნა გვაქო წარსულიდან და რაღაც ცოდვა გვახსენდებაო, რა ვქნათო? Φτιάξουμε τούτο. როგორ έλεγε ο γέροντας μας ότι ჩვენი მოძღვარი ამბობდა λύπη για το παρελθόν სევდა წარსულის გამო თუ სინანულისკენ მიგვიწყვება კაიაო მაგრამ თუ სასოწარკვეთილებაში გვაგდებსო ცუდიაო სინანული ადამიანს აძლევს სიხარულს ხოლო თუ ამის მაგივრად იმედ გაცრუებას და სასოწარკვეთილებას და დიდ წუხარებას გძნობთ უნდა ვიცოდეთ რომ ეს ღმერთისგან არ არის რაც ბნელია და რაც შფოთს იწვევს ჩვენში არის ყველაფერი უნდა მოვიშოროთ Ευχαριστώ γέροντα μου να το დიდი მადლობა ვეთქვიო ჩემ მეგობარს ესო ყველას გვაწუხებსო მაგრამ ჩემ დაქალსო ძალიან ყველას არ გვაქვს რაღაცაო რაცო არ გვიშვებს კარგად იყავიო მიხარია რომ პირველად გნახეო ძალიან მიყვარხართ ორივეო Ο κύριος Ροδοσθένους. Νίκο, το μικρόφωνο σου παρακαλούμε. Ευλογείτε γέροντες, χρόνια πολλά. Δαυλოცέτο Რავალჯამიერს გესურვებთო. Συμφωνώ με το καθηγητή ότι εκτός της εκκλησίας δεν υπάρχει ζωή. ვეთანხმებიო პროფესორს რომ ეკლესიის გარეთო არ არისო ცხონებაო. Στην εκκλησία.
მაგრამ πολλές φορές δεν συμμετέχουμε στη μυστηριακή ζωή της Εκκλησίας. ეკლესიაში ხშირად Πώς θα დავდივართო, αποκτήσουμε მაგრამ τη Θεία Χάρη, საიდუმლოებებში არ πώς έλεγε ο მონაწილეობთო. Άγιος Πορφύριος, όταν მადლს როგორ προσευχόμαστε και δεν შევიწონთ. νιώθουμε κάτι διαφορετικό, μια როცა αλλίωση. ლოცულობთ და არ გძნობთ, ან აღსარებას ვამბობ და არ გძნობთ რამე ცვლილებას, ან ვეზიარებით და ვერ გძნობთ ვერაფერს. ეს რას ნიშნავს? Ισχύει αυτό το οποίο έλεγε ο Άγιος Γρηγόρης ο Παλαμάς, ότι πρέπει να προηγηθεί κάθαρση της ψυχής του თუ νους ჯერ უნდა გაიწმინდოს გული და გონება, როგორც გრიგორი პალამა ამბობდა, ჯერ უნდა იყოს გაწმენდა და მერე სიწმინდე, გასუფთავება და მერე სიწმინდე. ότι δεν έλεγε μόνο Κύριε Ιησού Χριστέ ελέησον με, αλλά έλεγε φώτισον μου το σκότος. თვითონაც სანამ აიტყოდა უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მეო, ამბობდა ღმერთო გამინათლე ბნელიო. ანუ ღმერთის ჭურჭლები რო გავხდეთ, ღმერთის მადლის მატარებლები. Αυτό έτσι είναι ჯერ η ხო უნდა απορία, თავის თავზე αν ვიმუშაოთ. θέλετε, ο συλλογισμός, το καταθέτω σε εσάς თუ ამ ცხოვრებაში არ გქონდა მადლის განცდა, მომავალში გვექნებაო? που τα βιώσατε, να μας თქვენო πείτε περισσότερο σε αυτές τις უკეთესად σκέψεις. იცითო, იქნებდეთ. Γέροντα, εσύ είσαι και το. Ευχαριστώ, Γέροντα μου. Νικολάη μου, όπως ξέρεις και εσύ πολύ καλά, როგორც შენც კარგად σίγουρα τα იციო, μυστήρια και η Θεία Χάρις საიდუმლოები და საღვთო მადლი მაგიურად არ მოქმედებს. είναι μια ადამიანი συνεργία ღმერთთან Θεού και თანამშრომლობს. არის ადამიანისა და ღმერთის თანამშრომლობა. και ο Θεός δίνει τα δικά του τα άρθρα. ადამიანი თავის განწყობას არჩევანს გამოხატავს და ღმერთი ავსებს ნაკლებს. Εισαγάγει სინანულია ის, რაც საღვთო მადლის საიდუმლოში ჩაგვთავს. მაგრამ სინანული რო დაიწყოს, მაგრამ სინანულის დაწყებაც არის მადლის მოქმედება. είναι ελεύθερη προσωπικότητα. Και ο Θεός μας έδωσε την ελευθερία. Ο Θεός περιμένει. ღმერთმა თავისუფლება მოგცა, თავისუფალი ნება მოგცა და უნდა რომ ეს თავისუფალი ნება Θα გამოვხატოთ. κάνουμε το πρακτικό μέρος. Αυτό που ανήκει σε εμάς. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რაც ჩვენზეა დამოკიდებული, აღსარება ვთქვათ, ვეზიაროთ, ღმერთის წყალობა ვითხოვოთ Δεν θα μας αδικήσει σε და ღმერთი, კეთილი ღმერთი არ დაგჩაგვრავს. Πονετούμεθα και ονοούμε. იმაზე მეც მოგცემს, რასაც ვთხოვთ, ან რასაც ველით. Εν τελευταία αναλύση θα πρέπει να εφαρμόζουμε το θέλημα του Θεού και όχι το θέλημα το δικό μας και να έχουμε το ყველაფერი იმაშია, რომ როგორც თქვით, რომ უნდა ღმერთის ნება გავაკეთოთ და არა ის, რაც ჩვენ გვინდა. και να προχωρήσουμε στη μετάνοια. და გქონდეს საკუთარი ცოდვილების შეგრძნება. Μόνο μια διαφορά να πούμε ότι αυτή η αίσθηση της αμαρτίας μας საკუთარი ცოდვის შეგრძნება την αίσθηση ότι εμείς μεν είμαστε αμαρτωλοί, ამ შეგრძნებას უნდა სდევდეს ის გრძნობა, რომ კი ჩვენ ცოდვილები ვართ, მაგრამ ღმერთი არის მამა. მილიციონერს და მოსამართლეს კი არ მოუხმობთ, არამედ ჩვენ მამას. ამიტომაც გაგმოგვიცხადა ღმერთმა, რომ ლოცვის დროს მამა უნდა დაუძახოთ ღმერთს. არც ყოვლის მყრობელო და არც ყოვლის შემძლებელო, არამედ მამაო. ეგ არის ჩვენი ზეციერი მამა. Ευχαριστώ, Γέροντα. Να είστε καλά. Ο Διακοανδρέας Πετρίδης. Παρακαλώ, ανοίξτε, πάτερ μου, το μικρόφωνο σας. Λόγιτε γέροντες. Δάμλωτσετο. Έχω δύο ερωτήσεις. Η πρώτη είναι χειροτονημένος από σένα, Γέροντα, που τη ρωτάει. თქვენი ხელდასხმულია, კიო. Από τους τελευταίους διακόνους που κάναμε. ერთ-ერთი ბოლო ხელდასხმარიო, კაი ბავშვია. Ο Γέροντας Ιωσήφ έχει κάποιες αυτοσχέδιες προσευχές. პერიოსე ბატოპედელს აქვსო თვით დაწერილი ლოცვები. Εσάς όταν თვითონ დაწერილი. βγαίνατε κοντά του για εξομολόγηση, თქვენ როცა მიბრძანდებოდით აღსარებაზე მასთან, αυτοσχέδιες προσευχές ή μόνο στις συνάξεις της έλεγε. ეს თქვენ მაშინაც ამბობდა ეგეთ ლოცვებსო თუ Συνέχεια, αυτό μας έλεγε. Συνέχεια. სულ ეგეთ ლოცვებს ამბობდა? Αυτοσχέδιες προσευχές και თავის სიტყვებით ლოცულობდა სულ. που έχουμε. რაღაცას რო ვეტყოდით, რაღაცას რო ვეტყოდით, გვეუბნებოდა როგორ უნდა გველოც. Έναν τρόπο να μας συνεχώς να λέει προσευχές και να μας δείχνει πώς θα παρακαλούμε τον Χριστό. სულ გვაჩვენებდა როგორ უნდა გვეთხოვა ღმერთისთვის, რომ დაგვეხმაროთ.
στην όλη η როცა αδερφότητα, ყველა αλλά και ერთად κατά τη βία, μας ვიყავით, έλεγε πολλές მაშინაც φορές. გვეუბნებოდა და Είχαμε პირად θέμα, შეხვედრებში. διάβαζε ευχές ο ίδιος. ზოგჯერ თვითონ Είναι καλό ლოცულო δηλαδή και გვიკითხავდა ამ η ლოცვებს πνευματική είναι ხოლმე. καλό, ας πούμε να το κάνουν αυτό. კაია რო სულიერმა მოძღვრებმაც Εξαρτάται, ერთში გააკეთონ ეგეთი რამეო. να συμβουλεύεστε πάντα, να συμβουλεύεστε. კაია რო Να πω και ყოველთვის εγώ რჩევა ότι იკითხათ. εγώ διαρωτώ μου πόσο მეო γέροντας ჩემ თავს τάζεται, ვეკითხებოდიო, πώς προσευχόταν. Γιατί εγώ δεν θα μπορούσα να το κάνω αυτό το πράγμα ποτέ. მე ეგრე Σαν ლოცვა όμως არ δεν είχα την შემეძლო προσευχή του γέροντα. და სულ მაინტერესებდა როგორ ლოცულობდა ასე და როგორ ქონდა ასეთი Μπορεί კადნიერება. να μας εκφράσει αυτά που როგორ είναι στην προσευχή. გამომხატავდა ბერი Και τώρα που ლოცვაში μεγάλωσα ისე και γίναμε უკვე εγώ, უფრო βλέπω კარგად. αυτά τα έκανε ο γέροντας για να μας μυσταγωγήσει, για να μας διδάξει. და ეხლა ვხედავ რომ ამ ყველაფერს იმისთვის Μυσταγωγός σου, κύριε τους μαθητάς, κατηδίαν έλεγε σε αυτούς. გვასწავლი და κινούμενος από τη χάρη του Αγίου Πνεύματος. გვასწავლი და ლოცვას თავის გულს გვიხსნიდა რომ ჩვენთვის ჩვენ ეგ იყო მადლის საგანძური მისი გული და მაშინ ბავშვები ვიყავითო Χωρίς να ξέρουμε τι θησαυρό μπαίναμε და στα χέρια. ისე რომ ვერც ხვდებოდით რამხელა საუნჯეს გვაძლევდა გვიზიარებდა თავის გამოცდილებას Και εμείς να προσευχόμαστε, გვეუბნებოდა αλλά και να ამებს διδάξουμε რათა τους δικούς μας ჩვენს πώς გვესწავლა δείχνει ლოცვა და ჩვენს Είναι ძმებისთვისაც πολύ გვესწავლა Και γέροντα μας გვესწავლებინი έλεγε ότι επάσχαμε εμείς, და ის რაც გვადარდებდა იმას გამოხატავდა Ευχαριστούμε, ლოცვაში γέροντα, πάρα πολύ τη Μονή Βατοπεδίου που κατέγραφε αυτά. που λέει ο მადლობთ γέροντας. ვატოპედის მონასტერს რომ ეს Τα ციგნი ξεχάσαμε. გამოსცა ეს ციგნი Είναι τώρα მისტაგოგიაზე πάρα πολύ ლაპარაკი γεγραμμένα. Και θέλω να πω ότι ძალიან όποιος მაგარი θέλει ციგნია να μάθει να προσεύχεται, ვისაც უნდა θα ლოცვა βάλει αυτές τις ისწავლოსო προσευχές του γέροντα. ეს ციგნი უნდა Εκεί წაიკითხოს θα μάθει πώς προσεύχεται ο იქ უნდა άνθρωπος ნახოს και იქ πώς ნახავსო επικαλείται τον πατέρα του. როგორ უნდა Πραγματικά ილოცოს είναι ადამიანმა და ένα როგორ σχολείο, მოუხმოს μια μύτη, ღმერთს μια მამას είσοδος στον απέραντο მართლა არის αυτό, საიდუმლოს ωκεανό της გაზიარება და και με τι საფრთხომადის συντριβή ოკეანეში προσευχόταν, შესვლა με τι πένθος προσευχόταν. თანაც Βέβαια, რა βέβαια, αφού შემოსრულებითა და αναλύοντας τα გლოვით δάκρυα ο ίδιος. ცრემლებით შიდნებოდაო Το δεύτερο, Τα για να δάκρυα του γέροντα ήταν άρτος ημέρας και νυχτός. მართლაც ბერისთვისო ცრემლები θυμάμαι ბერისთვის γέροντας იყო του πόνεδα პური πόσο დღე და πήγε. ღამეო Πηγαίναμε σπάνια, βέβαια πήγαιναμε στο κονάκι μαζί στη Θεσσαλονίκη. Ναι. ზოგჯერ Κάναμε რომ τις δουλειές, თესალონიკში μετά έλεγε, რომ «Κοιμάσαι, αρκετόν τη μέρα η κακία αυτή». თესალონიკში რომ მივდიოდი Και ჩვენ αποσυρώμεθα. ბინაშიო მთელი დღე Εκεί ხალხს ήταν μια იღებდა და Σαμαρία τι ήταν. საღამოთი Σε 10 გახსოვსო λεπτά άρχισε να τρέχει η μύτη του γέροντα. საღამოთი Άρχισε ამბობდა 10 ლεπτά კმარს დღისა πήγαινε ბოროტება ώρες. იმისიო Ναι. და განმარტოვდებოდა ხოლმე Και და του რადგან δίνει იქ δύναμη შუშაბანდი იყო αυτή და η αγάπη, ძალიან თხელი იყო παρόλο που ήταν კედელი ηλικιωμένος και ασθενικός 10 άνθρωπος, წუთში ლოცვას რო ეწყდა 10 წუთში უკვე δύναμη. მესმოდა რომ και ტიროდა εντρυφούσε και ενδυναμωνόταν σε αυτήν την κατάσταση της προσευχής. ამგვარ ლოცვაში ძლიერდებოდა მოძღვარიო Ναι, πατέρα, მაბიოხლამოს τώρα κάτι άλλο και σε διέκοψα εγώ. το δεύτερο, ναι, ήταν მეორე που კითხვა μιλήσατε για την κατάθλιψη που υπάρχει στον κόσμο. დეპრესიაო Θυμάμαι რომელიც τη ეხა Μεγάλη Εβδομάδα ერთში არისო σε δύο Ευαγγέλια, το ένα στην παραβολή των 10 Παρθένων, μου έκανε εντύπωση ότι 10 ქალწულის οι χρόνοι με Παρθένες სახარებაში αγόρασαν το έλεον, αλλά μετά ბრძენმა πήγαν και ქალწულებმა ξεκουράστηκαν, იყიდეს ზეთი მაგრამ მე წავიდნენ და Νομίζω ότι დაისვენეს αυτό μας λείπει σήμερα. Νομίζουμε ότι πρέπει να είμαστε συνεχώς ξύπνοι, συνεχώς να τρέχουμε, συνεχώς. ჩვენო დღესო გონიაო რომ Βλέπεις ότι სუფხიზლები უნდა και ვიყოთ εντός της ვირბინოთ εκκλησίας και ისაუქნათ εκτός της ესაუქნათ εκκλησίας οι άνθρωποι ეკლესიაშიც და ეკლესიის δεν გარეთ ξεκουράζονται ποτέ ადამიანები και πάντα έχουν μια არისვენებენ δεν κάνω τίποτα, და მაინც აქვს შეგრძნება რომ δεν არაფერს არ παράγω κάτι, δεν აკეთებენ είμαι σημαντικός. ბრძენმა ქალწულებმა Πατέρα, დაისვენოს οτιδήποτε παράγει άγχος στον ყველაფერი άνθρωπο, რაც και შფოთს λιγοπιστία, და δεν είναι ცირედ από მორწმუნებას Ο Θεός შობს ადამიანში παράγει ειρήνη, არ არის ღმერთს χαρά, μακροθυμία, ღმერთი αγάπη, ადამიანში θλίψη, შობს όλους αυτούς του Αγίου Πνεύματος. მშვიდობა Όταν αυτά είναι სიხარულს σημαίνει სიწყნარეს ότι αυτό που έχουμε μέσα μας δεν είναι κάτι. როცა ეს არ გვაქვს ესე იგი რაღაც არ არის ღმერთის მიერი Ευχαριστώ, Γέροντα. Η κυρία Ανθή από την Αγγλία. Να ετοιμαστεί, ανοίξει το μικρόφωνο σου, κυρία Ανθή. ეს ხალი არის ინგლისიდან Ανοίξει το μικρόφωνο σας. Εντάξει, σας ακούμε. Καλησπέρα γέροντα στην ευχή σας.
Γνώριμη είναι η φωνή που ακούμε. ესეც ნაცნობი ხმარიო. Αλλά το πρόσωπο δεν είναι με. ესეც რადიოში ერთვება ხოლმე, ამასაც პირველად Είναι ხედავს. διπλή χαρά μας που σας έχουμε και τους δύο σήμερα. დიდი ორმაგი Που μας οδηγείτε όλα αυτά τα χρόνια και ორმაგი სიხარული გვაქვს, რომ Αγίου Πνεύματος διοχετεύετε τη χάρη თქვენ του ხართო Θεού. ჩვენთვის Και ευχόμαστε πάντα ნიმუში να მაგალითები, συνεχίσετε να μας βοηθάτε რომელიც ο ყველა καθένας ეს με τον წლები δικό του τρόπο πάντα. გვიძღვითო, Και χαιρόμαστε თქვენს που მიერ σας έχουμε. მადლი მოდისო Μία ჩვენზე. ερώτηση από μένα είναι αυτές τις μέρες που περάσανε οι γιορτές, ακούγαμε συνέχεια ეს დღესასწაულები რო ქონდე, σήμερα γεννάται εκ Παρθένο. დღეს იშვებაო ქალწულისგანო, Σήμερον τα θύματα χαράς πληρούνται. Χριστός γεννάται σήμερα, είχε πει დღესო το სულ σήμερα. დღესო Παρακαλώ να μας გვესმისო. πείτε τι σημαίνει αυτό το σήμερον. ეს დღეს Αυτό რას το- ნიშნავს? ο παρόντας χρόνος. Και რომ πώς, ყველაფერი არის აწმყო θα το დროში, χρησιμοποιήσουμε ლიტურგიკულ για τους ტექსტებში და ჩვენი ცხონებისთვის ეს როგორ გამოვიყვანოთ. Εκφράζει την εμπειρία της Εκκλησίας. ეს Όλα არის γίνονται ზუსტად σήμερα. ეკლესიის გამოცდილებას გამოხატავს, რომ ეკლესიაში გუშინ და ზეგ და Τα ხვალ არ πάντα არის. διούνται σε ένα αιώνιο παρόν. ყველაფერი როგორც Καταρχή τους χρόνους. მარადიულ Καταρχή της აწმყოში αποστάσεως. განიცდება. Όλα ღმერთი γίνονται σήμερα. განაქაროებს γίνονται σήμερα, მანძილებსაც, και დროსაც στον ყველაფერს. და ის Δεν რაც είναι ადრე αύριο მოხდა, που θα დღესაც βασιλεία του შეუძლია Θεού. Δεν είναι განიცადოს. χθες που έγιναν. Σήμερα არც τα გუშინ θύματα მომხდარა რაღაც დიდი მოვლენა და σήμερα არც είναι ხვალ αυτό იქნება Και το αύριο είναι ცათასასწრებელი. σήμερα, ყველაფერი και το არის χθες დღეს. είναι σήμερα, και όλα გუშინაც γίνονται დღეს σήμερα, არის, αυτή την დღესაც ώρα. დღეს არის და Το ხვალაც αιώνιο დღეს παρόν. არის ეკლესიაში. Ωραία. Σας ευχαριστώ πολύ την ευχή Დიდი σας μადლობა. να και την Καλά. προσευχή σας και τα προσκυνήματα από όλη την οικογένεια. Ευχαριστούμε და και მთელი από ოჯახიდან ლოცვა მთელი ოჯახი Ο ჩემი ლოცვა πατήρ გუთხევს. Βασίλειος Μεσαρίτης διαβάζω. Πάτερ, ανοίξτε το μικρόφωνο σας. Ανοίξτε το μικρόφωνο σας, Πάτερ. Σας ακούω. Καλησπέρα σας. Καλησπέρα, Καλώς Πατήρ το Βασίλη. Ευλογείτε γέροντες. Χρόνια Καλώς πολλά. ήρθατε. Πολύ που σας βλέπουμε. ვიხარია რომ Αυτή την გხედავთ. εκπομπή. მადლობთ κάνω ამ μια გადაცემისთვის. ერთი კითხვა მაქვს. Όπως το αντιλαμβάνομαι εγώ και να μου πείτε αν είναι σωστό. არ ვიცი სწორედ Η βάση, ვჯელობ თუ არაო. για να μπορούμε να μετανοούμε και για να κάνουμε πνευματικό έργο. სულიერი საფუძველი იმისა რომ რაღაც სულიერი საქმე გავაკეთოთო არისო ღმერთისადმი სიყვარულიო. Αγάπη προς το Θεό. ღმერთისადმი სიყვარული უნდა გქონდეს საფუძვლად რომ Και να αγωνιστούμε περισσότερο. ამან ეს უნდა გვიბიძგებდეს სინანულისკენ. თუ ყველაფრის საფუძველი სიყვარულია, ეს ღმერთისადმი სიყვარული როგორ უნდა გაიზარდოს, რომ უფრო მეტი სულიერი საქმე გავაკეთოთ. Να μετανοούμε περισσότερο. უფრო მეტი სინანული როგორ გქონდესო. Εσείς. Να είναι ευλογημένοι. Πάτερ Βασίλειε μου, η αγάπη είναι και προϋπόθεση. სიყვარული არისო, წინაპირობაც არისო და შედეგიც. Ζητούμε να το γνωρίσουμε και αγαπώντας τον γνωρίζουμε και τον αγαπούμε έτσι περισσότερο. რაცო მეტად გვიყვარსო, მეტად შევიცნობთო ღმერთსო და რაც მეტად შევიცნობთ, უფრო მეტად გვიყვარსო. Αλλά και η πραγματική αγάπη έρχεται μέσα από την εμπειρία της χάριτος. და ნამდვილი სიყვარულიც მადლის მიერი გამოცდილებით მოდის. ნუ ჩავხლართავთო უბრალოება გქონდეს. დავიწყოთ იქიდან რომ ღმერთის მადლი გამოვითხოვოთ. უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე სიმდაბლით, სიყვარულით. მამა გიორგი კაფსანის ვკითხე ერთხელო გრიგორიუს წინამძღვარს. როგორ ვილოცოთ უფლის სახელი და მეგონა რომ რაღაც საიდუმლოებს მეტყვის მეთქ იცით რა თქვა უბრალოდ სიმდაბლით და სინანულით თქვეთო ეს ლოცვა და მე ეს ლოცვა მოგცემთო ყველაფერს რასაც ელით სულიერ ცხოვრებას. სულიერ ცხოვრება არ არის ძნელი და ჩახლართული რამე. არ რთულად საპოვნიან, დრო აგონია უნდა გქონდეს და სტრესი. სიმდაბლე უნდა და სინანული. ვისაც სიმდაბლე აქვს და სინანული უკვე გზაზე დგას.
έχουμε ανάγκη. ღმერთს მოუხმობთ და ღმერთი მოგცემს ყველაფერს, რაც გჭირდება. Σας ευχαριστώ πολύ. Ευχαριστώ για Ευχαριστούμε. მადლობაო. Η κυρία Λουκία Μαρκουλή. Ανοίξτε το μικρόφωνο σας, παρακαλούμε. Την ευχή σας. დამლოცეთო. Χαίρομαι πολύ που σας γνωρίζω από κοντά, Μητροπολίτη. მიხარია რომ გიცნობთო. Εμείς Γέροντα Φρέγκ, είχα τη χαρά να εξομολογηθώ πριν χρόνια σε εσάς και να βοηθήσω რამდენიმე πολύ. წლის წინ ვიყავიო თქვენთან აღსარებას და ძალიან დამეხმარეთ. Μητροπολίτη Αθανάσιο, მეუფეს მინდა ვკითხო. κάποια λόγια για τον Άγιο Πορφύριο, αν μπορούσατε να μας πείτε. წმინდა პორფირიზე რო გეთქვათო რამე. Ευχαριστώ πάρα πολύ. Πολύ ωραία ερώτησή σας. ძალიან მადლობა ასეთი კაი Πώς კითხვისთვის. μπορεί να περιγράψει κανείς έναν τόσο μεγάλο Άγιο. ამ ხელა წმინდას კაცი როგორ აღწერსო არ ვიციო. ეს კაცი იყო ფენომენი. Αγιότητος και εμβέλειας. ასეთი სიწმინდე εμφανίζονται κατόπιν πολλών χρόνων στην Εκκλησία. ძალიან იშვიათად არის ეკლესიაში. რამდენიმე 100 წელში ერთხელ. მართლა ფენომენი იყო ეს კაცი, იმდენი ხარიზმა ჰქონდა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ის არის, რომ წმინდა პორფირი ერთში ცხოვრობდა. ძალიან ბევრ ხალხს იღებდა ათენში. Μίλησε ακριβώς και ეს χτύπησε კაცი κέντρο, όπως λέμε. Δηλαδή, μας παρουσίασε τον Χριστό წარმოგვიჩინა ქრისტე როგორც მეგობარი, მამა, ძმა, შინაური. წარმოგვიჩინა რომ ქრისტე არის ძალიან ახლო ჩვენთან. ამიტომაც ამბობდა που λέει βρε εγώ είμαι πατέρας σας, είμαι φίλος σας, σας αγαπώ, ελάτε κοντά μου. მეო თქვენი მამა ვარო, თქვენი ვითომ ქრისტეს პირით ამბობდა, მეო თქვენი მამა ვარო, თქვენი მეგობაროა. Είναι αυτό που πραγματικά χρειάζεται ο ვერი σημερινός სიტყვა არის ზუსტად ის, რაც ჭირდება თანამედროვე ადამიანს. από τη μονή της Χρυσοπηγής. ეს ხრისოპიგის მონასტერში კრეტაზე რო არის მონასტერი Είναι მისი. το εγχειρίδιο, είναι το Ευαγγέλιο του Αγίου Πορφυρίου. შემიძლია ვთქვა, რომ ეგ არის მისი ცხოვრება და სიტყვები, რომ არის თანამედროვეობის სახარება, რომელიც ასეთი აუცილებელია დღევანდელი ადამიანისთვის. Ο Διακοανδρέας Ζήνωνας, παρακαλώ, πάτε μου, ανοίξτε το μικρόφωνο σας. Ευλογείτε, πατέρα. Ο Κύριος, ο Διάκος έγινε και πατέρας πριν λίγες μέρες. ეს დიაკვანი რამდენიმე το დღის μικρό წინ Γεώργιο, მამა გახდაო, პატარა გიორგი τη გააჩინეს. σύζυγό του. Θέλαμε να κάνουμε που μια ερώτηση με τη Μέλπο. თითო კითხვა გვაქვს მე და Προηγείται ფოფოდიას. τον Διάκο πρώτα. მელპო ქვია წოლჯერო ცოლმაო. Μην ξεχνάς τους τρόπους. ნუ გავიწყდებაო როგორ უნდა მოიქცე სახშიო. შენცო ნუ აძლე უფლებას რომ წინ გაეჭხიროს. Ήθελα να ρωτήσω μια και μας αφορά έτσι άμεσα το θέμα. Συνήθως οι κοπέλες έτσι στην εγκυμοσύνη, είτε μετά των τοκετών, λόγω και των ορμονών, έτσι γίνεται μια χαοτική κατάσταση. ქალებსო Και οι λογισμοί εντείνονται. Και παρόλο που νοητικά ორსულობის დროს შობის მერეო ქალებსო ეს ჰორმონული გადაწყობაც აქვთო. სიხარულიო ვიცითო გონებითო რომ სხვანაირად არისო, მაგრამ სიხარული არ გვაქვს ზოგჯერ ან ვიღლებთ. Είσαι γιατρός, ξέρεις τι συμβαίνει. შენო მელპო ექიმი ხარო და იციო ფსიქოსომატურ დონეზე ქალს რა მოსდისო ამ Και პერიოდში. νομίζω ότι εκείνο που μπορεί να βοηθήσει πάρα πολύ είναι η συνεχής δοξολογία του Θεού. მგონი ის რაც დაეხმარება ადამიანსო არის განუწყვეტელი დიდება Σου έκανε τη ღმერთისო. μεγάλη χαρά, τη Ρο- μεγάλη ευλογία να γίνεις μητέρα. რომ ეს დიდი ნუგეში მოგცაო და ლოცვა კურთხევა რომ დედა გამختارიყო. Σημαίνει Θεός Πατέρας. როცაო გახდიო დედაო, მიხვდებიო რას ნიშნავს რა ღმერთის მამობაო. და განუწყვეტლად მადლობდეო და ადიდებდე ღმერთსო და ეს განკურნებს ყველაფერს და მოგცემს იმას რაც შეგჭირდებაო. Ο Διάκος έλεγα.
ხო დიაკვანს უნდა ვրա. Άντρε, νομίζω μοιάζει πολύ με την ερώτηση του πατέρα μου που έκαμε προηγουμένως και με ίσως κάποιες από τις προηγούμενες ερωτήσεις. Μάμα ჩემო რაც კითხათო იმას ვაგრძელებ. მამამისი იყო მამა გიორგი რო იყო. როცა საფრთხო მადლის მოქმედება იკლებსო. ან ზრუნვები შთაქვლა ჩაგვითრევს. როგორ დავიბრუნოთ. ეგო თქვენი კითხვა არისო. შენი სულიშვილი არისო ეგო. Ναι, Διάκομο, έχεις απόλυτο δίκαιο, αλλά όταν όλα γίνονται მართალი ხარო, ხდება ეგეთებიცო, მაგრამ როცა კაცი ყველაფერს ქრისტეს სიყვარულისთვის აკეთებს, ეს დაღლაც, ზრუნვაც ხო ქრისტესთვის არის. κάνουμε κάθε μέρα γίνονται για την αγάπη του Χριστού. Τότε ο καλός Χριστός როცა ყველაფერს ქრისტესთვის ვაკეთებთ და ქრისტე რომელიც ყველაფერს თვალს ადევნებს არ დაგჩაგრავს, უსამართლოდ არ მოგვეპყრობა. და ის რაც გჭირდება მოგცემს. არ დაგვიკარგავს შრომის გასამჯელს. ოღონდ ყველაფერს თუ აკეთებთ ქრისტესთვის. ყველაფერს ხედავს, ყველაფერს ითვლისო. Κύριος Ευαγγελόπουλος. Τελειώσαμε, Νίκο. Τελευταία ερώτηση για τον ευλογημένο. Μπόλο κοίτχο. Κύριε Ευαγγελόπουλε, έχετε τελευταία ερώτηση νομίζω. Εμείς γέροντα αρχίζουμε και τον όρθρο τώρα. Ეხა მსახურება იწყება. თქვენი პროგრამა ჩვენაირი არ არისო. Ο Κύριος. Ο Κώστας είμαι. εσύ είσαι. Μπράβο, ρε Κώστα. Για την ευχή σας πήρα για τις γιορτές τώρα των Θεοφανίων και των δυο και να κάνω και μια ερώτηση. Όταν κάποιος κοινωνεί μια μέρα, π.χ. την Πέμπτη το πρωί. როცა ვეზიარებით მაგალითად ხუთშაბათს. Μερικές φορές, όχι πάντα, νυχτερινές τις λειτουργίες, δηλαδή μπορεί να είναι μόνο 7 με 8, 8 με 9 και μια φορά που ήταν αυτό ήταν 9 με 11. Μπορεί κανείς να κοινωνεί το πρωί. ზოგჯერ ეკლესიაში არის ეკლესიები, საღამოთი აქვს წირვაო. 7-დან 9-მდე, 9-დან 11-მდე. დილი თუ გვაქვს ნაზიარები, მე როგორ ვეზიარეთ ესე მალო. Κωνσταντίνε μου, καλύτερα ρωτήσεις τους πατέρες που κάνουν αυτές τις λειτουργίες. Θα σου εξηγήσουν τι πρέπει να κάνεις. Αλλά κοινωνούμε άπαξ της ημέρα. ჯობია იმამებს კითხო, რომლებიც მასზე მსახურებენ. Σημερινή ημέρα δεν θα ξανακοινωνήσουμε. მაგრამ ერთი Αν της αυριανής, τότε νομίζω μπορούμε να κοινωνήσουμε. Αλλά για να είσαι απόλυτα βέβαιος ότι εμείς εδώ στην πόλη μας δεν το έχουμε αυτό το συνήθειο. კაციო ერთხელ ეზიარება დღეშიო. ჩვენო ეგრე არ ვაკეთებთო მიტროპოლიაში. ამიტომ იმამებს კითხო, ვინც ამას აკეთებენ და ის იმად დალაგებული ექნებათ ეგან. გამიხარდაო რომ დაგინახეო. Γέροντα, όπως είπες, φτάσαμε στο τέλος της εκπομπής μας. როგორც ძანეთო მამაო, დამთავრდაო, ძალიან გამიხარდა თქვენ ახო ჩვენც. Καλά Θεοφάντα έχετε εσείς. თქვენო კარგი ნათლისღება გქონდეთო, ჩვენო კაი შობა. Ευχαριστούμε πολύ, Γέροντα. დიდი მადლობა. ლოცვად თქვით. Χριστέ το φως του αληθινού. ქრისტე ნათელო ჭეშმარიტო. Πάντα άνθρωπον ερχόμενο. რომელიც მინდა ყოფ და განანათლებ ყოველ საკაცსა მოვალსა სოფლად. Και κατεύθυνον τα διαβήματα ημών προς εργασία των εντολών σου. Πρεσβείες Παναχράντου σου Μητρός και πάντως των Αγίων. შენზე გამომწყენდესო შენი ნათელი ჩვენზე და წარგვემართერე სვანი ჩვენი ქმად მცნებათა შენთა მეუხებითა ყოლა დუხწნელისა დედისა შეისა და ყოველთა წმინდათა ამინ.